ისეთი countdown-ი მაქვს პირდაპირ საეთეროდან რომ მარტო მაგისტრის ღირს რომ გითხრათ დილამშვიდობისა და ყველა საქმიან დილას გისურვებთ საუკეთესო ინგლისური ლინგვისტიკა მოდის და ლექსიკა ფრაზეოლოგიაზე საერთოდ აღარაფერს არ ვაპრობ ზემოდან მადლობა ჩვენს რეჟისორებს ამისთვის დილამშვიდობის ყველას გაცილებით უკეთეს ინგლისურს გისურვებთ ვიდრე ჩემი პულტის რეჟისორი ქადაგებს ახლა ჩემს მარჯვენა და პერიოდულად მარცხენა ყურშიც და ამისთვის ძალიან ბევრი შრომა არის საჭირო საიმისოთ რომ მაქსიმალურად მოხდეს არა მხოლოდ თქვენი თვალსაჩინოს არამედ თქვენი საქმიანობის გაფართოებაც სწორედ იმ ბაზრებზე სადაც მთავარი გნებავთ წვანება არათი თუ გასაღები თუ ღიაკარი სწორედ ენას და კომუნიკაციას უკავშირდება არ ვიცი რამდენად საჭიროა ეს უნარები სპორტულ ბიზნესში ალბათ მანდაც გადამწყვეტია თუმცა ფაქტია რომ გუშინდელმა ერთგვარმა სპორტულმა პროლოგმა პროლოგის ნაწილმა მხოლოდ საკმაოდ საინტერესო გამოხმაურება ჰპოვა თქვენში და რასაც მე უყურებ სპორტი არის ის თემა რომელთაც ჩვენ საქმიან მაყურებელს სურს რომ პერიოდულად მათი ყურადღება მივიპყროთ ხო და აგერ ჩემო ბატონო ოღონდ სპორტი და ფული ერთად ჩემპიონთა ლიგის 2017-18 წლის სეზონის გამარჯვებული კი გითხარით გუშინ მადრიდის რეალია რომელმაც რეკორდი დაამყარა და პირველი გუნდი გახდა რომელმაც ყველაზე პრესტიჟური საკლუბო ტურნირი ზედიზედ სამჯერ მოიგო ზინედინ ზიდანის ხელმძღვანელობით ამ გამარჯვებით სამეფო კლუბმა მხოლოდ საპრიზო ფონდიდან დაახლოებით 90 მილიონ 800.000 ევრო გამოიმუშავა რაც 105 მილიონი დოლარის ეკვივალენტია პლუს მინუს თუმცა დამარცხებული ლივერპულის შემოსავალიც არ იყო ურიგო რადგან ინგლისურმა გუნდმა 83 მილიონი ევრო მიიღო საპრიზო ფონდიდან კარიუსის წრემლებისთვის ჯამში გუნდებზე დაახლოებით 1.3 მილიონი არის გადანაწილებული მხოლოდ მადრიდის რეალის შემოსავლებმა 2017 წელს ჯამში 800 მილიონი შეადგინა არც კალათბურთის მეფეებს უჭირთ ბიზნეს ინსაიდერმა გამოაქვეყნა ყველაზე მდიდარი და ცნობილი კალათბურთელის მაიკლ ჯორდანის ახალი ფინანსური მონაცემები რომლის მიხედვითაც ყოფილ კალათბურთელს და NBA-ს 6-ის ჩემპიონს 1.65 მილიონის ღირებულების აქტივები აქვს მისი წლიური შემოსავალი გასულ წელს 100 მილიონში ადგენდა რაც იმაზე მეტია ვიდრე ლებრონ ჯეიმს, კევინ დურანტს, სტეფან კერის ან სხვა რომელიმე მოქმედი კალათბურთელის შემოსავალია მაიკლ ჯორდანთან ყველაზე ახლოს მაინც ლებრონ ჯეიმსი დგას თავისი შემოსავლებით რომელმაც ხელფასიდან და სხვადასხვა კონტრაქტებიდან 90 მილიონი დოლარი მიიღო სხვა შორის ლეგენდარულმა კალათბურთელმა ხადია ისევ ჯორდანზე ვსაუბრობ თავისი კარიერის განმავლობაში გაცილებით ნაკლები თანხა გამოიმუშავა დაახლოებით 94 მილიონზე არის საუბარი 93 მილიონ 800.000 ეს ხელფასი მხოლოდ რაც მისი დღევანდელი დაანება თავი კალათბურთს ერთი წლის შემოსავალზე ნაკლებია მხოლოდ ბოლო ორი სეზონის შემოსავალი ჩიკაგო ბულსიდან 63 მილიონი იყო შეგახსენებთ რომ მაიკლ ჯორდანმა 2010 წელს NBA-ის გუნდი შარლოტ ჰორნეტსი შეიძინა და მან ამაში 275 მილიონი გადაიხადა და 90% აქციების მფლობელი გახდა ამ გუნდისა. დღეს კი შარლოტ ჰორნეტსის ღირებულება უკვე მილიარდი დოლარია. ჯორდანი ამერიკაში ყველაზე მდიდარი ადამიანების რეიტინგშიც საპატიო 454 ადგილს იკავებს. ბიუჯეტის შესახებ იაპონური მედიიდან ინფორმაციის ამოღება გაჭირდა. ამასაც ალბათ დრო უნდა, ან ნელ-ნელა შვილებით შეგვეშველებიან, მაგრამ დიდი, ასე ვთქვათ, ლინგვისტიკა არ დასჭირვებია იმის გარკვევას და ცოდნას, რომ ლევან გორგაძემ ოძეკის ფიცი უკვე ოფიციალურად დადო და ამიერიდან სუმოს სამყაროში იერარქიის მეორე საფეხურზე განაგრძობს ასპარეზობას. იაპონური ტრადიციის თანახმად სუმოს ასოციაციის წევრები ლევანის კლუბს კასუგანოს ესტუმრნენ და ქართველ ფალავანს მისი კლუბის პრეზიდენტის თანხლებით სუმოს ასოციაციის დადგენილება გააცნეს, რის მიხედვითაც დღეიდან ტოჩინოშინი ოძეკის ტიტულის მფლობელია. ქართველმა ფალავანმა როგორც წესები მოითხოვდა ტიტულის მისაღებად
ფიცი წარმოთქვა და პირობა დადო, რომ ღირსეულად დაიცავს აღნიშნულ წოდებას. ფიცში ლევანმა აღნიშნა, რომ თავდოუზე გავადივარჯიშებს, რათა გახდეს სანიმუშო მებრძოლი. ოძეკი ქართულად იშიფრება როგორც ჩემპიონი. და იგი სუმოს იერარქიის უმაღლესი წოდება გახლავთ. იოკუძუნას, ანუ უძლეველი ჩემპიონის შემდეგ, ამის განმარტებისთვის უნდა ვაღიარო, რომ ჩვენც Google-ი დავიხმარეთ და ამავე წყაროებით გადამოწმებული ინფორმაციის ზუსტად შემიძლია გითხრათ, რომ ტოჩინოშინი მესამე ევროპელი სუმოისტია, ვინც ეს წოდება მიიღო. ხო, Starbucks-ი სხვათა შორის მე Starbucks-ს დიდად არ ვეტანები და ამის მიზეზი ბევრი მაქვს. დილაობით პალადეტე არის ჩემთვის ძალიან მშვენიერი გამოსავალი. ეს არაჩვეულებრივი ჩაია, თუმცა ვატყობ, რომ ამ დღეებში ძალიან მაგარს ბრაზილიური ყავის გემოთი შემოგთავაზებთ, ამაზე მოგვიანებით. მანამდე კი ისევ მოდი ხო, Starbucks-თან დაკავშირებით, მან გასაგები მიზეზების გამო ვერ შემოაღწია ჯერ საქართველომდე. თუმცა ყავის ამერიკული კომპანია მალე 8000-მდე მაღაზიას დახურავს და 175,000 თანამშრომელს რასობრივ დისკრიმინაციასთან დაკავშირებულ ტრეინინგს ჩაუტარებს. გადაწყვეტილება კომპანიამ 12 აპრილის ინციდენტის შემდეგ მიიღო, როცა ფილადელფიის ფილიალში ორი აფროამერიკელი შევიდა, რომლებმაც არაფერი შეუკვეთეს, მენეჯერს კი უთხრეს, რომ მეგობარს ელოდებოდნენ. რის შემდეგაც მენეჯერმა მათ მაღაზიის დატოვებას თხოვა და პოლიციას გამოუძახა. მოგვიანებით ორი კაცის დაკავებამ რასიზმის ბრალდებით საპროტესტო აქციების მძიმე და არასასიამოვნო ტალღა გამოიწვია. რასიზმის და ამგვარი რა დავარქვა, მამაძაღლობის ნიშნები სამწუხაროდ ჩვენს ნათელ ქვეყანაშიც იჩინა თავი. საზოგადოებაში, რომელიც ოდითგან ტოლერანტობით და სტუმართმოყვარეობით იყო გამორჩეული. საქართველოს დღეს ამ თემაზე დავინდობ, თუმცა ეხლა მინდა გაჩვენოთ ვიდეო და მისი ქართული ანალოგი, რომელიც ნინო ონგურაშვილმა მოგვიმზადა. ორიგინალი კი თავის Facebook-ზე რამდენიმე ალბათ დღის წინ გაზეთმა ინდეპენდენტმა გამოსცა. ძალიან საინტერესო და საგულისხმო ვიდეოა. ყურადღებით ნახეთ და რაც თავარია, დააკვირდით ქართულ subtitrებს. Excuse me, sir. Can you help me? Do you speak Dutch? I speak Dutch, you speak English, you speak German. Oh, great. Can you help me to translate this message for me? And it's in Dutch. I don't speak Dutch. In German? Dutch. Oh, okay. So, yeah. Where are you from? Iraq. Oh. What? I don't translate it. Why? Well, it's not interesting to translate for you, no. Okay. I'm not sure. Do you really want to know? It's really rude. No, you really want to know? It's really. I cannot say it to you. It's horrible. So, want me to translate? Yeah. Really? Yeah, please. You are lesser people, and there is no place for you in the Netherlands. Foreigners have to leave the country. There's no place for you in Holland. No. You believe is Back to the desert. You've got 3 days to leave the country. Muslims are all dirty liars and... Honestly, I don't really want to continue. Okay. It's bullshit. It's Yeah, terrible. really. You should just delete it and... I think you should delete. Delete it? Fine. Delete it. Really. Trust me. Just delete it and don't respond. You better Delete it. delete it. Leave it. That's it? This horrible text. It made me to embrace you. No, thank you. Thank you. Yeah. Okay. Yeah, very racist. Throw it away. These poor people, they are so crazy, are very alone, sitting on the computer. Hij blokt het meteen en Oké. ik reis nooit meer. Ja, Ja, my I will. English is bad, maar Okay, I can understand. Yeah, I can understand. I'm feeling very bad about it because it's someone from Holland. I'm sorry. I think you deserve a hug.
არც სიმულაცია და არც რეალური ისტორია არ მინდა რომ დავიბედო რომ ჩვენს საქმიან ეთერში BMG-ზე რომელიც თავდაპირველზე მაუწყებლობს იქნება ჩემი ნარატივის ნაწილი, მაგრამ ერთის თქმა შემილია რომ ნებისმიერ მცდელობას ამ ფაქტს რასიზმთან დაკავშირებით პერსონიფიცირებულ დონეზე მოყვება ჩვენგან ის შესაბამისი რეაქცია, რომელიც მეტად დაგაახლოვებთ იმ ჭეშმარიტებასთან, რასაც ნორმალური მოქცევა ქვია პირველ რიგში, რადგან ძალიან ბევრს სამწუხაროდ, ვინც ამ ბოლო პერიოდში გამოჩნდა. საერთოდ საჭიროებასაც ვერ ხედავ, რომ მათ მოქალაქეობაზე და პასუხისმგებლობაზე ვესაუბრო. კარგი, გადავიდეთ სხვა ამბებზეც, რომელიც უფრო დაგვაახლოვებს დედასამშობლოს. ქართული ბლოკჩეინ სტარტაპი Silicon Valley-ს ერთ-ერთი კონკურსის გამარჯვებული გახდა, $1 მილიონი ინვესტიციაც მოიზიდა. Frontier Innovation Awards-ის 2018-ზე არის საუბარი. მან საუკეთესო იდეა გამოარჩია, რომელიც ბლოკჩეინ ტექნოლოგიის გამოყენებას ეხებოდა და დაჯილდოება შეერთებულ შტატებში, სან-ფრანცისკოში შედგა, სადაც ქართულ-უკრაინულმა სტარტაპმა Shelf 250 კონკურსანტს შორის Shelf-მა პირველი ადგილი მოიპოვა. აპლიკაცია მომხმარებელს თავაზობს ყველაზე ხელსაყრელი ფასის დადგენას ბლოკჩეინ ტექნოლოგიის დახმარებით. ის აწვდის მომხმარებელს ინფორმაციას ყველაზე ხელსაყრელი ფასების შესახებ, რომელიც კი ოდესმე არსებობდა ელექტრონულ კომერციაში. ჩვენი სტრატეგია ბლოკჩეინ ტექნოლოგიით მოვახდინოთ ფოკუსირება პირდაპირ ბაზარსა და ჩვენს მომხმარებლებს შორის. ვიყოთ პირველები, რომლებიც პრობლემის გადაჭრის გზას იპოვნის და ამას ტექნოლოგიებით მოახერხებს. განაცხადა კომპანიის დამფუძნებელმა ლაშა ანთაძემ. მე ლაშას მის პარტნიორებს და Shelf-ს მინდა განსაკუთრებული წარმატებები უსურვო. კიდევ გვაქვს კარგი ამბავი, პირადად მე მახარებს გუშინდელი ამბავი. კარგად ამოიქოკა სტატისტიკის სამსახური. ეტყობა აღარავინ ეტყვის არც მთავრობიდან ან რეგულატორებიდან საყვედურს ბევრი მიმართულებით და წინასწარი შეფასებით მიმდინარე წლის აპრილში წინა წლის აპრილთან შედარებით საქართველოს ეკონომიკა 6.5%-ით გაიზარდა. მიმდინარე წლის პირველ კვარტალში იანვარ-მარტში საქართველოს ეკონომიკის ზრდის ტემპმა 5.2% შეადგინა, ხოლო იანვარ-აპრილში 5.5%. მე მინდა მხოლოდ იმედი გამოვთქვა, რომ სახეზე გვაქვს და მომავალშიც გვექნება რეალური სტატისტიკა და მაჩვენებლები და არ გვექნება მისხალი ეჭვიც კი, რომ ადგილი აქვს ციფრებით манипуლირებას. ვისაც არ გახსოვთ, შეგახსენებთ, რომ ამგვარ სამანიპულირებო და რეალურად კი კლოუნადაში მონაწილეობდა და კარგად იცის რა დაემართა საბერძნეს და მის ეკონომიკას, რომელიც კარგად შეფუთული მიიღო მსოფლიო საფინანსო ინსტიტუტებმა და ევროკავშირმაც და შემდეგ ვალებით გამოტენილი ქვეყანა შერჩათ ხელში საკმაოდ დიდი რისკით, რომ ეს ყველაფერი დანარჩენ ევროპაზეც გავრცელდებოდა. სტატისტიკა და მისი სამსახურის მისი პროფესიონალების მე ვიცნობ მათ უმრავლესობას საქმიანობა BMG-ს დაკვირვების უმთავრესი საგანი და პრიორიტეტი იყო, დარჩება და მეტადაც იქნება. რამდენადაც შეგვეცდება. 2017 წელს საქართველოს ეკონომიკა კი 5%-ით გაიზარდა, 2018 წლისთვის საქართველოს მთავრობა 4.5%-იან ეკონომიკურ ზრდას პროგნოზირებს, რაც სავარაუდოდ ახლო მომავალში გადაიხედება. სავალუტო ფონდი 2018 წლისთვის საქართველოს ეკონომიკას 4.5%-იან, ხოლო მსოფლიო ბანკი 4.2%-იან პროგნოზირებას ელოდა. მithქვამს, რომ ერთიც და მეორეც მიყოლებით ამ სტატისტიკიდან გამომდინარე გადახედავენ უახლოეს მომავალში აღნიშნულ მაჩვენებელს. კიდევ ერთი ვიდეო მაქვს და ეს ვიდეო აშკარად უკეთესია ბევრისთვის ალბათ, იმიტომ რომ ბოლო-ბოლო საქართველოს ეხება ეს ამბავი. ევრონიუსი არაჩვეულებრივ ვიდეოს უძღვნის საქართველოს, რომელსაც შესაბამისი ინფრასტრუქტურული თუ სერვისების განვითარების შემთხვევაში ძალიან დიდ ტურისტულ მომავალს უწინასწარმეტყველებენ. ბათუმს თან კათკათას და 2018 წლის ზაფხულის ტურისტული სეზონის გეგმებს სოციალურ დღევანდელ საქმიან დილაში კიდე დაუბრუნდებით. 3 იუნის აჭარაში სეზონი ოფიციალურად იხსნება. როგორია გეგმები და რას უმზადებენ სტუმრებს შავი ზღვის პირეთში, სადაც ზაფხული იწყება აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე.
სწორედ ის შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში და ეს ყველაფერი არ არის. მოდი ვნახოთ ვიდეო ანონსი. 31 მაისს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი ხაბაშვილი, ლევან ჩიტეიშვილი, ანდრეი მილინოვსკი, ალექსი მახარაშვილი, ვიკა ქარდავა სტუმარი, ლიზა თავდუმაძე იქნება. მანანა მანჯგალაძის საქმიანების რუბრიკის კიდევ ერთი გმირის ისტორიას მოვისმენთ. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. ის რო ანა ალაპიაშვილი შემომიერთეს, მით უმეტეს კარგი ამბები მასაც აქვს გადანახული ყველა ჩვენთაგანისთვის. ანა, დილამშვიდობის, წარმატებული დღე და ეთერი. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს და რა თქმა უნდა წარმატებულ და ბედნიერ დღეს ვუსურვებ. მე კი თბილისთან დაკავშირებით მაქვს ერთი ძალიან საინტერესო ამბავი მოსაყოლი. ბარსელონა, ბოსტონი, დუბაი, ლონდონი, როტერდამი, ტორონტო, კემბრიჯი, ჰააგა და ასე შემდეგ. მოკლედ ჩამონათვალს თბილისიც მიემატა და საქართველოს დედაქალაქი World Council on City Data-ს პლანეტის ISO-ს 27 ასოცის სერტიფიკატის მფლობელი გახდა. ამ სერტიფიკატის სულ 5 დონე არსებობს, ეს არის ასპირანტი, ბრინჯაო, ვერცხლი, ოქრო და პლატინა. თბილისისათვის კი ამ სერტიფიკატის გადაცემა მას შემდეგ მოხდა, რაც ქალაქის მონაცემთა 100 ინდიკატორიდან 99-ია დათვლილი, რაც პრაქტიკულად ყველა სფეროს მოიცავს, მათ შორის ეკონომიკას, განათლებას, ჯანდაცვას, უსაფრთხოებას და ასე შემდეგ. ინფორმაცია თბილისის მერიას ჯერ არ გაუვრცელებია. როგორც უწყებაში ამბობენ BMG-თან საუბარში, სერტიფიკატი ქალაქმა ამ თვეში აიღო, თუმცა გარკვეული პროცედურების გამო პროცესები დასრულებული არ არის, რის გამოც ინფორმაცია ჯერ მათ არ გაუჟღერებიათ. თბილისის მერის ეკონომიკური განვითარების საქალაქო სამსახურის ხელმძღვანელი ანდრია ბასილი აღნიშნავს, რომ ოფიციალური ინფორმაცია უახლოეს დღეებში გავრცელდება. BMG-მ რა თქმა უნდა ყველას დაასწრო. ისე მოკლედ გეტყვით, რომ სერტიფიკატი ამა თუ იმ ქალაქს მიეწოდება იმის მიხედვით, რამდენად სრულყოფილი ინფორმაცია მიეწოდა ორგანიზაცია World Council on City Data-ს თავად ქალაქმა და მისმა ხელმძღვანელობამ და როგორც აღმოჩნდა, ამ ნაწილში პრობლემები არ შექმნია. პლატინის თბილისის სტატუსი ხო? ასე გამოვიდა. იმედია ჰაერში არ ითვლიდნენ თვად მძიმე მეტალებს და მაგის ხარჯზე არ ხდება. ეს მე ამდენადაც ვიცი, ეს ჯერ კიდე წინა მენეჯმენტის დროს დაწყებული თემა არიანა და დარწმუნებული ვარ ამას ყველაფერს სალომე მეცხოვარიშვილი აი ესეთი რუდუნებით გადაამოწმებდა და მხოლოდ ამის შემდეგ გამოსცემდა ამ ინფორმაციას ისევ როგორც ფაქტია დადასტურება მიღებული იმასთან დაკავშირებით, რომ უკვე გვაქვს სტატუსი, თუმცა ოფიციალური წარდგენა უახლოეს დღეებში იქნება. ასეა. და მინდა გითხრა, რომ სანამ მთლიანად ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ, მოდი მეც შევეცდები, რომ გაგიზიარო რაღაცა სიახლეები. გარდაბანში კომბინირებული ციკლის თბოელექტროსადგურის, გარდაბნის თბოსადგური ორის სამშენებლო სამუშაოებია დაწყებული. კომბინირებული ციკლის ახალი ენერგოეფექტური თბოელექტროსადგურის ექსპლუატაციაში გაშვება 2019-20 წლის ზამთრის სეზონისთვის იგეგმება. მისი სიმძლავრე 230 მეგავატია. გარდაბნის თბოსადგური ორის მშენებელი კომპანია ჩინური გახლავთ, მას China Taichan Engineering Corporation ქვია, ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი საინჟინრო ინდუსტრიული კორპორაცია გახლავთ, სხვა შორის რომელიც 53 წელს გასული საუკუნის აღმოსავლეთ ჩინეთის ქალაქ ტიანჯინში დაარსდა. ამ ეტაპზე კომპანიის წლიური შემოსავალი $1 მილიარდ აღემატება. ხოლო საერთაშორისო საინჟინრო პროექტები 30-ზე მეტ ქვეყანას მოიცავს. კომბინირებული ციკლის თბოელექტროსადგურის მშენებლობის დაფინანსება მთლიანად საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის შიდა რესურსებით მოხდება. სხვა შორის საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის აქტივებს იმედია ყველას კარგად ახსოვს, რომ საქართველოს საპარტნიორო ფონდი განკარგავს და მას მინიჭებული აქვს BB- საერთაშორისო საინვესტიციო რეიტინგი. და ესეც არ არის ყველაფერი. წინ სუპერ საინტერესო ამბები გველის და ვიწყებთ კიდეც. უძრავი ქონების სააგენტო Cushman & Wakefield იჯარაზე ფასების ზრდას პროგნოზირებს. რა პრობლემებს ხედავს მამუკა ნოზაძე მეფრინველეობის სექტორში დაურეგისტრირებელი მეწარმეების გავლენით და რა გამოსავალზე საუბრობს ბიზნესმენი მეფრინველეობის დარგზე საუბარს ვაგრძელებთ BMG-ზე. 14 ივნისიდან თბილისსა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების შემდეგ ავიაკომპანია Fly Dubai უკვე პირდაპირი რეისების განხორციელებას ქუთაისის
ქუთაისის აეროპორტიდანაც დაიწყებს. საბროკერო კომპანია FX Group-ში გუშინ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები სტუმრობდნენ. ეს არ არის მთლად სასიამოვნო სტუმრობა. შინაგან საქმეთა სამინისტროს კრიმინალური დეპარტამენტი ამბობენ, რომ ოფიციალურად შევიდა ამ სტრუქტურაში. ეს BMG-ს გუშინ გვიანღამით შინაგან საქმეთა სამინისტრომაც დაუდასტურა. თუმცა რა გახდა კომპანიაში პოლიციის შესაბამისი დეპარტამენტის შესვლის მიზეზი უცნობია. სამინისტროს ინფორმაციით კომპანიაში მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები, დოკუმენტაციის შესწავლა, დათვალიერება და სხვა საგამოძიებო ღონისძიებები. საბროკერო კომპანია FX Group-ი საერთაშორისო საბირჟო სისტემებზე საქართველოსთან წვდომისა და სავაჭრო ოპერაციების ონლაინ გახორციელების შესაძლებლობას იძლევა. ჩვენ დავაკვირდებით მოვლენების მიმდინარეობას და იმედია ინფორმაციას შინაგან საქმეთა სამინისტროს კომუნიკაციების მიმართულება თუ დეპარტამენტიც არ მოგვაკლებს. კარგი, დროა რომ ანას აღარ შევეციოთ ესტაფეტაში და ვიცი რომ თქვენ წელოდებით, ქალბატონებო და ბატონებო, იმ კოლაჟს, რომელსაც ანა შემოგთავაზებთ ბიზნესსა და ეკონომიკაზე. ანა, წარმატებული ეთერი. მადლობა. სულ რამდენიმე წამში უკვე ბიზნესი ახლების დროა საქმიანი დილაში და ვიწყებთ პირველი კოლაჟით. საზოგადოებრივი ტრანსპორტით მგზავრობა არ გაძვირდება, ამის შესახებ განცხადება დედაქალაქის მერიამ გაავრცელა. ისინი ამბობენ, რომ ზოგიერთი მედია საშუალების და პოლიტიკური ორგანიზაციის მიერ გავრცელებული ინფორმაცია თითქოს მოსალოდნელია ავტობუსებით და მეტროთი მგზავრობის საფასურის მომატება სრული დეზინფორმაციაა. მერის განმარტებით მუნიციპალიტეტი ყოველწლიურად 60 მილიონ ლარს ხარჯავს საზოგადოებრივ ტრანსპორტში მოქალაქეთა შეღავათიანი და უფასო მგზავრობის დასაფინანსებლად. საზოგადოებრივი ტრანსპორტის გაძვირების საკითხი არც სამომავლოდ დგას დღის წესრიგში, განმარტავდნენ საქმის კურსში მერიის წარმომადგენლები. უძრავი ქონების სააგენტო კუშმან & ვეიქფილდი იჯარაზე ფასების ზრდას პროგნოზირებს და როგორც კომპანიის საკონსულტაციო დირექტორმა ლია რუსიამ განაცხადა, უნაღდო ანგარიშწორების აკრძალვის შედეგად მეპატრონეები იძულებულები გახდებიან, რომ საშემოსავლო გადასახადი გადაიხადონ, რის გამოც შესაძლოა გაქირავების ფასები გაიზარდოს. თუმცა მეორეს მხრივ ექსპერტი დადებითად აფასებს ფინანსთა სამინისტროს ინიციატივას და აცხადებს, რომ უძრავი ქონების ბაზარზე უნაღდო ანგარიშწორების აკრძალვა შავი ბაზრის აღმოფხვრას კარგ ბიძგს მისცემს. 2018 წლის პირველ კვარტალში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით გაიზარდა როგორც ახალი, ასევე ძველი ბინების ფასები. ახლად აშენებული ბინების საშუალო შეწონილი გასაყიდი ფასი კი 3%-ით აღემატება წინა წლის მაჩვენებელს. 1 კვადრატული მეტრის ფასი $681, ხოლო ძველი ბინების ფასი $615 შეადგენს. ინფორმაციას, როგორც აღნიშნეთ, Colliers International Georgia ავრცელებს ამ შემთხვევაში თბილისში 2018 წლის პირველ კვარტალში მათივე ცნობით 7645 ბინის ტრანზაქცია განხორციელდა, რაც 2017 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს 37%-ით აღემატება. 2018 პირველ კვარტალში ახლად აშენებული ბინების წილი ჯამურ ტრანზაქციებში 60%-ამდეა გაზრდილი. სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს, რომ დღეს გადასახადის ყველა გადამხდელი იხდიდეს და ბიზნესი თანაბარ კონკრეტულ გარემოში ფუნქციონირებდეს, ამბობს ნოზაძის მეფრინველეობის ფაბრიკის დამფუძნებელი მამუკა ნოზაძე. ის აღნიშნავს, რომ ბაზარზე ბევრი მეწარმეა, რომელიც რეგისტრირებული არ არის და შესაბამისად გადასახადსაც არ იხდის, რაც ბიზნესს არათანაბარ კონკურენტულ პირობებში აყენებს. მისივე თქმით, დიდი ხანია მთავრობასთან არსებობს მოთხოვნა, რომ როგორც სოფლის მეურნეობის ყველა დარგია გათავისუფლებული დღეს გადასახადისაგან, ასევე გათავისუფლდეს მეფრინველეობაც. აღნიშნავს, რომ ეს სერიოზული ხელის შემშლელი ფაქტორია. თუ არ მოგვიხსნის ამ გადასახადს მთავრობა, მაშინ ყველა ერთნაირად უნდა იბეგრებოდეს, როდესაც ერთ სფეროში ვიღაც იბეგრება და ვიღაც არა, ეს ძალიან უშლის ხელს პატიოსან მოთამაშეს, რადგან საბოლოო ჯამში ჩვენ ვხვდებით ერთ ბაზარზე, აღნიშნავს ნოზაძის მეფრინველეობის ქარხნის ხელმძღვანელი და ამბობს, რომ ძალიან მცირე მწარმოებლები არსებობენ, რომლებიც არ არიან რეგისტრირებული და შესაბამისად გადასახადსაც არ იხდიან.
არიან, რეალურად კი ისინი რაოდენობრივად რეგისტრირებულებს აჭარბებენ და მათ თავისთავად პროდუქციის წარმოება უფრო იაფიუჯდებათ, ვიდრე უფრო მსხვილ საწარმოებს და კონკურენციის გაწევა რთული ხდება. ის აღნიშნავს, რომ სწორედ ამ ფაქტორებიდან გამომდინარე სთხოვენ ხელისუფლებას, რომ მიაქციონ ყურადღება და ერთიან კონკრეტულ პირობებში ჩააყენონ მცირე და მსხვილი მეწარმეები. თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტების შემდეგ კი ავიაკომპანია Fly Dubai პირდაპირ რეისების განხორციელებას ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტიდანაც იწყებს. ფრენები 14 ივნისიდან კვირაში ორჯერადი სიხშირით ხუთშაბათობით და კვირაობით შესრულდება. აეროპორტების გაერთიანების ინფორმაციით დამატებითი მგზავრთნაკადის გაზრდის მიზნით ავიაკომპანიებისათვის ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტით სარგებლობის შეთავაზება მუდმივად მიმდინარეობს. აეროპორტების გაერთიანების დირექტორის განცხადებით, ამის ძალიან კარგი მაგალითი Fly Dubai-ია. აწარმოეს საქართველოში და ბრიტანეთის საელჩოს მმართველობის ფონდის დაფინანსებით საქართველოში არსებული მულტინაციონალური და ეგრეთ წოდებული ფრენჩაიზინგის კომპანიებისათვის პროექტი ბიზნეს კავშირები მცირე და საშუალო ბიზნესისათვის შედგა, რის ფარგლებშიც ადგილობრივ მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს საშუალება ჰქონდათ დაკავშირებოდნენ საქართველოში არსებულ ეგრეთ წოდებულ ფრენჩაიზინგის კომპანიებს. პროექტისათვის სასტუმროების, რესტორნების და ჰორეკას სექტორი შეირჩა. ტრენინგები ჩატარდება ისეთ თემებზე, როგორიც არის სტრატეგია, დაგეგმვა, ლიდერობა და მენეჯმენტი. პროექტის მიზანი არის საქართველოში მულტინაციონალურ კომპანიებს და მცირე და საშუალო ბიზნესს შორის კავშირების გაღრმავება, რათა მცირე და საშუალო ბიზნესმა შეძლოს თავისი პროდუქციის რეალიზება უკვე მულტინაციონალურ კომპანიებზე. ეს პროექტი არის ორმხრივად საინტერესო. ერთის მხრივ ეს ავითარებს ადგილობრივ ბაზარზე მცირე და საშუალო ბიზნესს და მათ კონკურენტუნარიანობას და მეორე მხრივ საინტერესო არის მულტინაციონალური კომპანიებისთვის, რადგან ისინი შეძლებენ უფრო მარტივად, ესე ვთქვათ, უფრო ხარისხიანი ადგილობრივი პროდუქტის მიღებას უფრო სწრაფად. ჩვენ ვაპირებთ მულტინაციონალური კომპანიებისა და ქართული მცირე და საშუალო ბიზნესის წარმომადგენლებს შორის გავმართოთ შეხვედრები. ამ შეხვედრების მთავარი იდეაა ის, რომ გაღრმავდეს ურთიერთობები ამ კომპანიებს შორის. ასევე დაიგეგმოს პოტენციური ბიზნესის წარმოება. ვფიქრობ, საქართველოს აქვს კარგი პოტენციალი ბიზნესის წარმოების კუთხით. მცირე და საშუალო ბიზნესს აქვს შესაძლებლობა აკეთონ საკუთარი საქმე საქართველოში. ეს შეხვედრები მისცემთ მათ შანსს, რომ გაიტანონ საკუთარი პროდუქტი ექსპორტზე მთელს მსოფლიოში. ეროვნული სატყეო სააგენტო გერმანიის და ავსტრიის მთავრობების ფინანსური მხარდაჭერით აქტიურად მუშაობს ქვეყანაში სატყეო განათლების ხელშეწყობის მიმართულებით ახალციხის, კაჭრეთის და წინამძღვრიანთკარის პროფესიულ სასწავლებლებში კი ამ წელს განახლებული პროგრამით სატყეო საქმის სპეციალისტების პროფესიული სწავლება დაიწყო, რომელიც ფინანსდება სახელმწიფოს მიერ. პროფესიული სასწავლებლების ხელმძღვანელებს კი ეროვნული სატყეო სააგენტოს უფროსის მოადგილე შეხვდა და პროგრამის მიმდინარეობის შესახებ მიიღო ინფორმაცია. ამ შეხვედრაზე იმ მიმართულებებზეც იყო მსჯელობა, სადაც სატყეო სააგენტოს ჩართულობა დაეხმარება სასწავლო პროცესის უფრო ეფექტურად განხორციელებას. სასწავლებლებს პროფესიულ კვალიფიკაციათა განვითარების ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში კი სატყეო საქმის სპეციალისტის, პროფესიული სტანდარტის და საგანმანათლებლო პროგრამის შემუშავება ეროვნული სატყეო სააგენტოს სპეციალისტების მონაწილეობით მოხდა. საქართველოში კი ჰეინეკენის და კრუსოვის წარმოების დაწყების ახალი თარიღია დასახელებული. ბრენდების ლუდის წარმოება 2018 წლის შუა პერიოდში, ამსტელის კი 2019 წლიდან დაიწყება. მთლიანი ველის ანგარიში მითითებულია, რომ ჯგუფი დამატებითი კაპიტალური დანახარჯების გაწევას ელოდება და ლუდსახდელი ქარხნის მშენებლობის დასრულებასთან ერთად უკვე ბრენდების წარმოებაც დაიწყება. ახალი ბიზნეს მიმართულებების ინვესტიცია და საბრუნავი კაპიტალი არსებულ აუქციონებზე აქციების გამოშვებით და ფინანსური დაწესებულებებისაგან მიღებული სესხით დაფინანსდა. მენეჯმენტი ფიქრობს, რომ საჭირო იქნება დამატებით კიდევ 5.400.000 ლარის დაფინანსება, რომლის გამოყოფაზეც უმსხვილესი აქციონერი უკვე საქართველოს კაპიტალი თანხმობას აცხადებს. მიკროსაფინანსო სექტორი ეროვნულ ბანკს და ფინანსთა სამინისტროს პოტენციური მსესხებლების დიფერენციაციას თავაზობს. საქმის კურსთან მიკროსაფინანსო ორგანიზაცია კრისტალის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ არჩილ ბაკურაძემ განაცხადა, რომ ამ გზით გადახდის უნარიან მოქალაქეებსაც არ შეეზღუდებათ ფინანსებზე წვდომა და ჭარბვალიანობის რისკებიც შემცირდება. მისივე თქმით, ძალიან ბევრი ადამიანია ისეთი, ვისაც არ შეუძლია შემოსავლის დადასტურება, მაგრამ გადახდის უნარიანია, ამიტომ მათ ფინანსებზე წვდომა არ უნდა შეეზღუდოთ.
შესაძლებელია რომ პოლიტიკის განსაზღვრელი შეთანხმდეს თუ ვინ არიან მოწყვლადი ფერები. მაგალითად, სოციალური დახმარების ერთიან ბაზაში დარეგისტრირებული პირები, როგორც იცით, ძალიან მრავალი ესეთი ადამიანი, მათ ეკონომიკურად შეიძლება მივიჩნიოთ მოწყვლად პირებად, პენსიონერები და კრედიტ ინფოს ბაზაში იმ ადამიანების რაოდენობა, რომელიც თქვათ, იქ არის ერთ-ერთი კატეგორია, E-კატეგორია, ჩვენ ამ ვთავაზობთ, ანუ ვინც გადახდის უნარობის ეს მაღალი პრობლემური კატეგორია არის. თუ ვიტყვით რომ რაღაც პერიოდით აი ამ პოპულაციაზე სესხების გაცემა შეიზღუდოს ან გართულდეს, მაგრამ არა ისე რომ ამ ხალხს თვითონ არ კონდეთ. ფინანსებზე და თან ეროვნული ბანკისგან მიღებული ინფორმაციებით გავაგრძელებთ საუბარს სულ რამდენიმე წამში სავალუტო მიმოხილვით. დოლარი გუშინდელი ვაჭრობით კიდევ გამყარდა, მას მყარად უკავია უკვე 2 ლარის და 57 თეთრიანი ნიშნული. ევროსპასი 2 ლარი და 87, 88 თეთრი არის, გამყარდა თურქული ლირა 55 თეთრი ღირს, ფუნტ სტერლინგი შესაძენად 3 ლარი და 28 თეთრი დაგჭირდებათ. ცოტა მეტი კიდევ გუშინდელი და გუშინწინდელ მთავარ თემებზე, საქართველოს ბანკის აქციებზე დაფიქსირდა 1,58,463,000 ლარიანი გარიგება. ეს გასაკვირი არ არის, ეს ბანკის მფლობელი BGO-ს გაყოფას უკავშირდება. საქართველოს საფონდო ბირჟაზე ეგრეთ წოდებული ფიქსინგი განხორციელდა 5,534,000 წალ აქციაზე, თითოს ფასმა 191 ლარი შეადგინა, როგორც ცნობილია, BGO-ს გაყოფის შემდეგ ცვლილება საქართველოს ბანკის ჯგუფის აქციონერთა სტრუქტურაშიც. აღნიშნული ტრანზაქცია რეალურად აქციების გაცვლასაც წარმოადგენს. ამ რაოდენობის აქციების ანონსად საქართველოს კაპიტალმა საქართველოს ბანკის ჯგუფის 9,900,000 აქცია მიიღო. ამ დრომდე ბანკის 99%-ზე მეც, თითქმის 99.9%-ს BGO ფლობდა, რომელიც საბანკო და საინვესტიციო მიმართულებებად გაიყო. საინვესტიციო კომპანია საქართველოს კაპიტალის წილიკი საბანკო ბიზნესში 19,9%-ია და როგორც წინასწარ აცხადებენ, ეს კიდევ შემცირდება მომავალში. ამას აცხადებს BGO ჯგუფი, თუმცა აი საბანკო ჰოლდინგების რეგულირების კუთხით დამატებითი წესების შემუშავება რო იგეგმება, დიდი ალბათობით აქედან გამომდინარე იყო ეს განცხადებაც. ვიცე-პრემიერი დიმიტრი ქუმსიშვილი აცხადებს, რომ პრინციპულად მნიშვნელოვანია საბანკო სექტორი და ბიზნესი ერთმანეთისგან გამიჯნული იყოს. ამიტომ მისი თქმით საუბარია ახალ ცვლილებებზეც. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე კი ამბობს, რომ საუბარი მიდის იმაზე, თუ რა ფორმით შეიძლება ბანკის აქციონერებმა, ფიზიკურმა თუ იურიდიულმა პირებმა მონაწილეობა მიიღონ რეალურ ეკონომიკაში, ან ფლობდნენ სხვა საინვესტიციო ბიზნესებს. მინდა მოგახსენოთ იმ ახალ მიმართულებებზე, რომელზეც ჩვენ მუშაობთ დღეს საქართველოს ეროვნულ ბანკთან ერთად, საკანონმდებლო პაკეტი, რომელიც 1 წლის წინ პრაქტიკულად იყო, უბრალოდ ამ 2017 წლის დეკემბერში მივიღეთ, კიდევ იხვეწება და შესაბამისად საბანკო ჰოლდინგებთან მიმართებაში შემოვა დამატებითი წესები, რომელიც კიდევ უფრო მკვეთრად გამიჯნავს საბანკო, ასე ვთქვათ, ჰოლდინგებს და რეალური სექტორის, ეკონომიკის რეალური სექტორის კომპანიებს იმისათვის, რომ რეალურ სექტორს მეტი განვითარების შესაძლებლობა მიეცეს. მე ზუსტად ამასთან დაკავშირებით ზუსტად ვახსენე ჩვენი ეროვნული ბანკის შარშანდელი ანგარიში, წლიური ანგარიში, სადაც რამდენიმე მაგალითი არის მოყვანილი, თუ როგორ რეგულირდება ზოგადად ეს მიმართულება, რადგანაც ამაზე იყო ინტერესი იყო ამ საკითხისადმი დაკავშირებით. ეს არ არის როგორც ასეთი ეროვნული ბანკის ცალკე საკითხი. ეს არის ის საკითხი, რაც ზოგადად ქვეყანამ უნდა მიიღოს, რადგანაც მას შეიძლება გავლენა ჰქონდეს ზოგადად ინვესტიციების მოზიდვაზე და ამის სხვადასხვა მოდელი არსებობს. და იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გვაქვს გარკვეული ექსპერტიზა მიმართულებით, ჩვენ გარკვეული კვლევა ჩავატარეთ, საჭიროების შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ, რომ აი ამ საკითხზე ვიმუშაოთ. ანუ საკითხი არის შემდეგი, რომ ბანკის აქციონერებს შესაძლოა ბიზნესის წილის ფლობა ან აქციების ფლობა აიკრძალოთ.
ამ შემთხვევაში საუბარია იმაზე, თუ რა ფორმით შეიძლება გქონდეთ უფლება რეალურ სექტორში წილების ფლობის მონაწილეობის კომერციული ბანკების ფლობელ იურიდიულ კომპანიებს ან ფიზიკურ პირებს. გიორგი, ცოტას მეც დავამატებ მოკლე ინფორმაციების შესახებ. შენ ეკონომიკური ზრდა უკვე ახსენე შესავალში, მაგრამ კიდევ გავშალოთ აპრილში მთლიანად GDP-ის რეალური ზრდა იყო 6.5%. ეს არის შედეგი, რომლისკენაც მივდივართ, თქვა ვიცე-პრემიერმა, ეკონომიკის მდგრადი განვითარების მინისტრმა, რომელიც ლონდონიდან უკვე დაბრუნდა და პრესკონფერენციაც გამართა. დიმიტრი ქუმსიშვილის განმარტებით ამ მონაცემებში მთავარი როლი კერძო სექტორის გააქტიურებამ ითამაშა ინფორმაციისათვის 2018 წლის იანვარში საქართველოში 4.4% იყო ეკონომიკური ზრდა, თებერვალში 5.5%, მარტში 5.6%, აპრილში კი 6.5%. აქვე კიდევ ერთი სტატისტიკა, აპრილში 4027 ახალი საწარმოა დარეგისტრირებული. ეს უკვე საქსტატის ინფორმაციით, ეს მაჩვენებელი არის 9.3%-ით მეტი წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით. ამასთანავე DGG-ს გადამხდელ საწარმოთა ბრუნვამ, რომელიც ეკონომიკური ზრდის წინასწარი შეფასებისათვის იყო გამოყენებული, 5.543 მილიონი ლარი შეადგინა. მაჩვენებელი წინა წლის ამავე პერიოდზე 15%-ით მეტია. ხო, და გარდა ამისა, სწრაფად დაბრუნებულმა ეკონომიკის მინისტრმა ანა ბოლო 1 წლის განმავლობაში დედოლარიზაციის პროცესით შეაფასა. ქუმსიშვილის განცხადებით, დეპოზიტების დოლარიზაცია 8%-ით არის შემცირებული 70-დან 62-მდე, რაც იმას ნიშნავს, რომ ლარიზაცია 29%-დან 37%-მდე გაიზარდა. რაც შეეხება სესხების ლარიზაციას, პირველი ვიცე-პრემიერის ინფორმაციით, ეს მაჩვენებელი 34-დან 44%-მდე გაიზარდა, დოლარიზაცია კი 10%-იან შემცირებას გვაჩვენებს. მეთოდით უნდა შევეცადოთ ის, რომ ჩვენი მოსახლეობა ნაკლებად იყოს დამოკიდებული ვალუტის ზოგადად კურსზე და ვალუტის სკევებზე. ინფორმაციისთვის მაინც მოგახსენებთ, რომ 2018 წლის აპრილის მონაცემებით დოლარიზაცია შემცირებულია მნიშვნელოვნად, თუმცა მაინც ძალიან მნიშვნელოვან გამოწვევად რჩება. დეპოზიტების დოლარიზაცია შემცირდა 70%-დან 62%-მდე, ანუ მისი ლარიზაცია გაიზარდა 29-დან 37%-მდე, სესხების ლარიზაცია გაიზარდა 34-დან 44%-მდე, ხოლო დოლარიზაცია შემცირდა 65-დან 55%-მდე. საკმაოდ კარგი მიღწევები გვაქვს ჩვენ ფიზიკური პირების დოლარიზაციის ნაწილში, რომელიც 2017 წლიდან დღემდე 58%-დან 53%-მდეა შემცირებული, თუმცა როგორც მოგახსენეთ, ის მაჩვენებელი, რომელიც ჩვენ გვქონდა 2015 და 2016 წელში და ის რყევა, რომელიც მოხდა ამ პერიოდში, რა თქმა უნდა, ძალიან მტკივნეულად აისახა ჩვენ მოსახლეობაზე, მათ განკარგვად შემოსავლებზე და ამ მიმართულებით საქართველოს მთავრობა ეროვნულ ბანკთან ერთად აგრძელებს დედოლარიზაციის იმ დაგეგმილ გეგმას, რომელიც წარმოდგენილი იყო და ჩვენ ამ მიმართულებით ძალიან აქტიურები ვიქნებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის დროს დადგა გარემოს ეროვნული სააგენტო კი თავის მხრივ გვატყობინებს, რომ ამიტი განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან შემავალი ცივი და ნოტიო ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. შესაბამისად, რო გამოშვებით, ღრუბლიანობის მომატებას უნდა ველოდოთ. დღის მეორე ნახევრიდან უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა, ზოგან შესაძლოა იყოს ძლიერი და ელჭექის ფონზე. აღმოსავლეთ საქართველოში კი სეტყვასაც ველოდებით. იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარიც. სოხუმში 25 გრადუსი იქნება წვიმის ფონზე, ბათუმში 22, აქაც იწვიმებს, ქობულეთში წვიმა მოსალოდნელი და 23 გრადუსი, ფოთში 25 გრადუსი იქნება და ხანმოკლე წვიმა, ქუთაისშიც იწვიმებს და 26 გრადუსი დაფიქსირდება, ზუგდიდშიც წვიმა, ნავარაუდები და 24 გრადუსი. ოზურგეთში 2 გრადუსით მეტი იქნება და აქაც იწვიმებს, ონში 23 გრადუსი დაფიქსირდება, წვიმის ფონზე, გორშიც წვიმა, ნავარაუდები, ელჭექით, მაგრამ 31 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ცხინვალში 30 გრადუსი იქნება და იწვიმებს, მარნაულში ხანმოკლე წვიმას ველოდებით, ელჭექის
ფონზე და 30 გრადუსს, რუსთავშიც ზუსტად ანალოგიურად 30 გრადუსი და წვიმა მოსალოდნელი, ახალციხეშიც იწვიმებს და 24 გრადუსი იქნება, ისევ როგორც ბორჯომში. ბაკურიანში მხოლოდ 20 გრადუსი დაფიქსირდება, ახალქალაქში 19 წვიმასთან ერთად, აქაც სტეფანწმინდაშიც მცირე წვიმა იქნება და 17 გრადუსი, თელავშიც ნალექს ვარაუდობენ და 29 გრადუს მაქსიმალურ ტემპერატურას. თბილისში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, იქნება ხანმოკლე წვიმა ელჭექით, იქროლებს ქარიც დასავლეთის მიმართულებით და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 30 გრადუსი. რა დროს არის სოფობერიძე ლონდონში და არ არის რუსთავში, რა ჭექაგუხილს გამოტოვებს, თუმცა არ არის პრობლემა, ჩამოვლენ და არმაგედონს მოაწყობენ ერთად რუსთავშივე. გავიდეთ რეკლამაზე, მანამდე ნახეთ კიდევ სპიკერები და თემები, რომელიც სულ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ გაიშლება. გუდვილის მესვეურები უკვე ჩვენთან ერთად არიან და სულ რამდენიმე წუთში დავიწყებთ მათთან საუბარს. 31 მაისს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი ხაბაშვილი, ლევან ჩიტეიშვილი, ანდრეი მილინოვსკი, ალექსი მახარაშვილი, ვიკა ქარდავას სტუმარი, ლიზა თავდუმაძე იქნება. მანანა მანჯგალაძის საქმიანების რუბრიკის კიდევ ერთი გმირის ისტორიას მოვისმენთ. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. საქმიანი დილის ეთერშიც ბევრჯერ მოგისმენია და ალბათ კიდევ უფრო ხშირად საინფორმაციო გამოშვებებში, როცა ამა თუ იმ პროდუქტის უხარისხობის გამო ადამიანის ჯანმრთელობის მდგომარეობა საფრთხე ექმნება. ხშირად პრობლემის სათავე სურსათის შენახვის სტანდარტი და მათი გადამუშავების მეთოდოლოგია. პრობლემის თავიდან არიდების და მაქსიმალური გადაზღვევისთვის კი გუდვილმა სურსათის უვნებლობის სტანდარტის საერთაშორისო ნორმებზე მოსარგებლად ISO სერტიფიკატი 2009 წელს აიღო. ISO 9001-2008 განსაკუთრებით მაღალი ხარისხის სერტიფიკატია და კომპანია მასთან ერთად ჰასპის სისტემით ჯერ კიდევ მის სავალდებულობამდე მუშაობს და იყენებს. ხო, მაგრამ მთავარი ამბავი არის ის, რომ ამჟამად გუდვილი უმაღლესი კატეგორიის სურსათის უვნებლობის სტანდარტის დამადასტურებელი სერტიფიკატის, საუბარია ISO 22000-ზე ფლობელის არის. ეს არც მეტი არც ნაკლები სასერტიფიკაციო აუდიტმა, ანუ გერმანულმა ჰოლდინგმა წუხსუდმა განახორციელა. ჩვენ ბევრჯერ გვისაუბრებთ წუხსუდის თემაზე, ძალიან რთულ და მძიმე პროცედურებზე, როგორც კომპანიები მიდიან, ვიდრე ამ ხარისხის დამადასტურებელ სერტიფიკატს მიიღებენ და ცხადია დღეს ჩვენი სტუმრები სწორედ ამ თემაზე ისაუბრებენ თავიანთი კომპანიის ჭრილში. გიორგი ხაბაშვილი, კომპანია გუდვილის გენერალური დირექტორი და ლევან ჩიტეიშვილი, გუდვილის ხარისხის სამსახურის უფროსი არიან. ზეძეურად საქმიან დილაში, მოგესალმებით დილამშვიდობის, მიხარია რომ ხართ ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა მოწვევით. რამდენად სწორია და მართლა არ არის მითი გიორგის ამბავი, მე უკვე ბატონი ლევანი დეტალებს გვეტყვის, რომ მიღმა იმისა, რომ ხარისხის სერტიფიკატების ფლობა ძალიან ბევრი თემების დამადასტურებელია, ეს ძალიან რთული პროცედურაა და არც თუ სასიამოვნო კომპანიის მენეჯმენტისთვის შემთხვევაში მისი რუტინიდან გამომდინარე. თან გერმანელების სკრუპულოზურობაც და დეტალების რო ვიცი მათი აქაური ქართველი პარტნიორების თანადობით, ეხო საერთოდ გისმენთ. რა თქმა უნდა, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი ზოგადად კომპანიის საქმიანობის პროცესში და მნიშვნელოვანია რომ გუდვილი როგორც პირველი ჰიპერმარკეტების ქსელი საქართველოში ყოველთვის ორიენტირებული იყო ხარისხზე, ყოველთვის ორიენტირებული იყო მომხმარებელზე, ასეთად რჩება და იქნება მომავალშიც. გამომდინარე იქიდან რომ ჩვენი კომპანიის ფილოსოფია, ჩვენი კომპანიის ხედვა არის დამყარებული იმაზე, რომ მომხმარებელს შევთავაზოთ მხოლოდ და მხოლოდ უმაღლესი ხარისხის პროდუქცია, მომხმარებელს შევთავაზოთ ისეთი პროდუქტი, რომელიც შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს და ეს ჩვენთვის ხაზგასმით მნიშვნელოვანია. სწორედ ამიტომ ჩვენ ყოველწლიურად გავდივართ ესე იგი ჩვენ ეს სერტიფიკატი მივიღეთ თავის დროზე, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ერთხელ მივიღეთ ეს სერტიფიკატი და გვაქვს. ახლდება და ყოველწლიური მონიტორინგი. 3 წელიწადში ახლდება, მაგრამ ყოველწლიურად ჩვენი კომპანია გადის, ესე იგი ძალიან სკრუპულოზურ მონიტორინგს გერმანული ორგანიზაციის მხრიდან. ანუ რას გულისხმობს ეს თავში, ხო? ეს გულისხმობს არა მხოლოდ თვითონ უშუალოდ პროდუქტის, აი ჩვენი წარმოების პროდუქციის მაგალითად
დამზადების პროცესის ძალიან ესეთ დეტალურ კონტროლს, არამედ მართვის სისტემების გამართულობას, ანუ მენეჯმენტის სისტემების გამართულობას. იმიტომ რომ სწორედ მენეჯმენტის გამართულობიდან და მენეჯმენტის სისტემის სწორი ფუნქციონირებიდან იწყება ის, რომ მომხმარებლამდე მივიდეს ხარისხიანი პროდუქტი. რა თქმა უნდა, ეს შემდეგ გაგრძელებული არის მონიტორინგით უშუალოდ წარმოების პროცესთან მიმართებაში, რომლის სტანდარტები მინდა გითხრათ, რომ არის უმაღლესი ევროპული დონის სტანდარტები. გერმანიაში, მაგალითისთვის ვიტყვი, გერმანიაში, სადაც ახლა ყველასთვის ცნობილია, რომ ხარისხის ფაქტორი არის უმნიშვნელოვანესი, აი იქ დამკვიდრებული სტანდარტები რაც არის, სწორედ იმის მიხედვით არის გუდვილში აწყობილი თავიდან ბოლომდე ჩვენი საკუთარი პროდუქციის წარმოებაც და სხვა ჩვენს მიერ მომწოდებლების მიერ მიღებული პროდუქციის წარდგენაც ჩვენ მომხმარებელს. იმის გათვალისწინებთ, რომ ზოგადად როცა პირველად ხდება სერტიფიცირება, უფრო მეტად მობიერები არიან ხოლმე მაკონტროლებლები, რამდენადაც ჩვენი გამოცდილებით ვიცით და შემდეგ ყოველ წელს და ეტაპობრივად კიდევ უფრო რთულდება და როდესაც ახლდება კიდევ უფრო მეტ დეტალს ითვალისწინებს. აი ამ პერიოდის განმავლობაში 2009 წელი ვახსენე, როდესაც დაიწყო რეალურად სერტიფიცირება და ძალიან ცოტა კომპანია მოიძებნება, როცა ამ პერიოდის განმავლობაში იწყებდნენ ასეთი სერტიფიკატების მიღებას და მასზე მუშაობას. თქვენთვის რა შეიცვალა, რა განახლდა ამ დროის განმავლობაში და რას მოიცავს რეალურად ეს ცვლილებები? მე დარწმუნებული ვარ, რომ ლევანი ისაუბრებს დეტალურად ამ საკითხზე, უბრალოდ ერთ მნიშვნელოვან ფაქტორს მინდა გაუსვა ხაზი, რომ აქ მაკონტროლებელზე არ არის საუბარი, აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ უშუალოდ გუდვილი ამას უდგება ისე, რომ მაკონტროლებელი ჩამოდის, პირიქით ეს არის გუდვილის გადაწყვეტილება. ჩვენ გვინდა სავალდებულო სერტიფიკატის ფლობა მე მგონი არ არის ჯერჯერობით. ხო, სავალდებულო არ არის ფლობა და ანუ მნიშვნელოვანი არის, რომ ეს არის ჩვენი პოზიცია, რომ გუდვილი ყოველთვის ორიენტირებული იყოს უმაღლესი ხარისხის პროდუქცია და ყოველთვის ორიენტირებული იყოს მომხმარებლის მოთხოვნებზე. ხა ლევანი კი ამ სამისთან დაკავშირებით დეტალები იმისთვის, რომ ამ იგივე მაყურებელი გაერკვეს რეალურად რას გულისხმობს, როცა ხშირად ვახსენებთ აი ეს სერტიფიკატს, დარწმუნებული ვარ ყველამ და ბევრმა იცის, რომ ის მნიშვნელოვანია, მაგრამ რას მოიცავს თქვენთვის ამ შემთხვევაში? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. მართებულად აღნიშნეთ, რომ ჩვენ 2009 წელს უკვე გავიარეთ სერტიფიცირება, ეს იყო უპრეცედენტო შემთხვევა, მინდა ვთქვა, რეგიონში არ არსებობდა მაშინ სავაჭრო ქსელი, რომელსაც მსგავსი სერტიფიკაცია ჰქონდა გავლილი. ეს იყო 9001 პლუს ჰასპის კომბინირებული სტანდარტი. თუმცა დრო მოიტანა ტენდენციებმა ბაზრის ჩვენმა დამოკიდებულებამ მომხმარებლისადმი, რომ გადავსულიყავით კიდევ უფრო მაღალ სტანდარტზე და გასულ წელს მართლაც ჩვენ გავიარეთ სერტიფიცირება 22000 სტანდარტის მიხედვით, რაც განსხვავებით 9001-ისგან არის უკვე სურსათის უვნებლობაზე ორიენტირებული სტანდარტი. ასეც ქვია სურსათის უვნებლობის მენეჯმენტის სისტემა ამ სისტემას. სულაც არ იყო იოლი სტანდარტის დანერგვა, ვერ დაგეთანხმებით იმაში, რომ თითქოს ვიღაცა რაღაცაში მობიერი იყო, პირიქით, პირველი სერტიფიცირება იყო ყველაზე უფრო რთული. გამომდინარე ჩვენი მენტალიტეტიდან, გამომდინარე იქიდან რამდენად იყვნენ ადამიანები, სპეციალისტები მომზადებულები იმისთვის, რომ შეხვედროდნენ ამ სტანდარტს, ვთქვათ, სათანადო დონეზე. თუმცა ამ წლების განმავლობაში უნდა ვთქვა, რომ კომპანიამ მიაღწია იმას, რომ თავაზობ ჩვენს მომხმარებელს გარანტირებულად მაღალი ხარისხის და უვნებელ სურსათს. რას გულისხმობს ახლა ეს თავის თავში? გულისხმობს პროდუქციის კონტროლს მისი მიღების წარმოებისა და დისტრიბუციის ყველა ეტაპზე. როდესაც ხდება ხარისხის კონტროლი, უვნებლობის მაჩვენებლების კონტროლი, კომპანიას გააჩნია საკუთარი ლაბორატორიები, სადაც ხდება პროდუქციის ყოველდღიური შემოწმება. ასე რომ ჩვენ გარანტირებულად მაღალი ხარისხის პროდუქციას და ეს სისტემები ერთიანად მუშაობს ყველა ფილიალში, რომელთაც გუდვილი არის დღეს წარმოდგენილი. ჩვენს მიერ მოხდა დანერგვა ყველა ფილიალში, დაწყებული თბილისიდან დამთავრებული ბათუმით, ასე რომ ეს სისტემა ყველგან ერთნაირად მუშაობს. ადგილებზე ყავს შესაბამისი სპეციალისტები, ექიმ-ჰიგიენისტები, რომელსაც ჩვენ სურსათის უვნებლობის სპეციალისტებს ვუწოდებთ, რომლებიც ადგილებზე აკონტროლებენ აი ამ სისტემის გამართულ მუშაობას. გარდა ადგილობრივი მომხმარებლებისა, ბატონ ლევან.
რა სიძლევა, რა ტიპის უპირატესობაა ეს კომპანიის პოზიციონირებისთვის. თუნდაც 2009 წელს და ის უპრეცედენტო ფაქტი, რაც თქვენ აღნიშნეთ რეგიონალურ ჭრილში, რა დამატებით უპირატესობებს აძლევს ქართულ კომპანიას, ამ შემთხვევაში გუდვილს, ამ ტიპის სერტიფიკატის ფლობა, რომელიც დააუდიტირებულია გერმანული კომპანიის მიერ, ცხადია მას ყავს ქართველი პარტნიორი ადგილზე, თუმცა რა დამატებითი უპირატესობაა მოხმარებლის მიღმა. თქვენ ყოველთვის ამდენს იმიტომ გასაუბრებთ, რომ მინდა სხვა ბიზნესებმაც მოგბაძონ ამ ყველაფერში, მაგრამ იმ ბიზნესებმა უნდა დაინახონ სხვა ტიპის კიდევ უპირატესობები და ამაზე გთხოვთ თქვენ და გიორგის საუბარს. არ მიხსენებია და აუცილებლად უნდა აღვნიშნო დიდი მადლობა კითხვისთვის ტილსუდის ადგილობრივი წარმომადგენლობა მენეჯმენტის სისტემები, რომელსაც წავს ძალიან მაღალი დონის ექსპერტები და რომელთა დახმარებითაც ჩვენ მოვახერხეთ ამ სტანდარტების დანერგვა. პირველ რიგში ის რომ თვითონ სტანდარტის ფლობა ახდენს კომპანიის პოზიციონირებას როგორც წარმატებული კომპანიისა, რადგან ის გარანტირებულად მაღალი ხარისხის და უნებელ პროდუქციას თავაზობს მომხმარებელს. მეორე არის ის, რომ მომხმარებლის ინფორმირებულობის დონე გაიზარდა ისე როგორც საკანონმდებლო მოთხოვნები ყოველწლიურად გასწრდება საქართველოში, იგი უახლოვდება ნელ-ნელა ევროკავშირის სტანდარტებს, შესაბამისად ჩვენ გვინდა რომ ბაზრის ამ ტენდენციებს მინიმუმ ფეხი აუწყოთ თუ უფრო წინა ვიქნებით ერთი ნაბიჯით ყოველწლიურად. აქედან გამომდინარე ჩვენ გადავწყვეტეთ რომ ესეთი სტანდარტი ყოფილიყო გუდვილში და ჩვენ ყოფილიყავით ერთ-ერთი მოწინავე კომპანია ამ კუთხით სფეროში. გიორგი, როგორც კომპანიის CEO, ამ შემთხვევაში კომპანია, რომელიც ძალიან ბევრ მოწოდებელთან ურთიერთობს, რომელსაც დაარსების დღიდანვე გამორჩეული ურთიერთობები აქვს, სხვადასხვა იმპორტიორთან, წარმოებელთან, სოფლიოს მასშტაბით. რას გრძნობ, როცა სერტიფიკაცია იღებ და რა ფიდბექია ამ შემთხვევაში თქვენი პარტნიორებისგან? სწორად აღნიშნე გიორგი, რომ მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ კომპანია იყოს რეალურად წარმატებული და წარმატებული იყოს არა მარტო ქვეყნის შიგნით შიდა ბაზარზე, არამედ საერთაშორისო ბაზარზე ნდობის ხარისხი პარტნიორებთან თანამშრომლობისას იყოს მაღალი, აუცილებლად და ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს აი ამ ნდობის ჩამოყალიბებაში. რა თქმა უნდა, კომპანიის მდგრადობა, კომპანიის განვლილი გზა, გამოცდილება და ამავე დროს სწორედ აი ეს სტანდარტები, რომელიც არის დანერგილი. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველოში ჯერჯერობით სამწუხაროდ არ არის ძალიან ბევრი კომპანია, ჩვენ აღვნიშნეთ, რომ 2009 წელს ეს იყო უპრეცედენტო ფაქტი, როდესაც გუდვილმას მიიღო. ამის შემდგომ ბევრმა კომპანიამ ცადა გარკვეულმა რაოდენობამ შეძლო ამ სტანდარტის დანერგვა, მაგრამ არ არის საკმარისი რაოდენობით ის კომპანიები. სწორედ ეს სტანდარტები მომავალში იქნება იმის განმაპირობებელი, რომ ქართველი მომხმარებელი, საქართველოს მომხმარებელი იქნება თავიდან ბოლომდე დარწმუნებული ყველა სუპერმარკეტში, ყველა ადგილას პროდუქტის ხარისხთან დაკავშირებით. დღესდღეობით გუდვილის შემთხვევაში ჩვენი მომხმარებელი დარწმუნებულია ამ ხარისხში, თუმცა მნიშვნელოვანია, რომ მომხმარებლისთვის ბევრად იოლი იყოს არჩევანის გაკეთება. რაც შეეხება ზოგადად კიდევ ერთხელ ვამბობ რა კომპანიის რა უპირატესობას იღებს კომპანია არა მარტო შიდა ბაზარზე, არამედ საერთაშორისო თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, საქართველოში ჩამოსული ტურისტები საერთაშორისო ტრანსნაციონალური კომპანიების თანამშრომლები, მენეჯმენტი, რომელიც აქ არის ჩამოსული, ისინი ბევრად უფრო დიდ ყურადღებას უთმობენ ამ ხარისხის ფაქტორს. გამომდინარე იქიდან, რომ ევროპაში ბევრად დიდი არის ამ თვალსაზრისით ინფორმირებულობის ხარისხი და ისინი ძალიან ხშირად სწორედ გუდვილის სასარგებლოდ აკეთებენ არჩევანს ხარისხიდან გამომდინარე. ამიტომ მე ვთვლი და მიმაჩნია, რომ საქართველოში რაც უფრო მეტი კომპანია მიაქცევს ამას ყურადღებას, ჩადებს ამაში რესურს, ადამიანურ რესურს, ფინანსურ რესურს, იმიტომ რომ ეს მომზადების პროცესია, ეს ესე მარტივად არ ხდება, ხო? ჩვენი თანამშრომლები მუდმივად გადიან გადამზადების
კურსებს, მუდმივად მიდის ამაზე აქტიური მუშაობა, რაც უფრო მეტი კომპანია ამას გააკეთებს, რა თქმა უნდა, ბიზნესის განვითარებისთვის ეს მნიშვნელოვანია. წარმატებები გუდვილს და მეტი ესეთი სამაგალითო გადაწყვეტილებები ქართულ ბიზნესში. მადლობა კომპანიის გენერალურ დირექტორს გიორგი ხაბაშვილს სტუმრობისთვის და მადლობა მობრძანებისთვის ლევან ჩიტეიშვილს, გუდვილის ხარისხის სამსახურის უფროს სტუმრებს გავაცილებთ და რეკლამის შემდეგ უკვე ახალი ამბებით გიბრუნდებით. გარდაბნის მუნიციპალიტეტში კომბინირებული ციკლის თბო ელექტროსადგურის მშენებლობა დაიწყო. კომერციული დავების ვიწრო სპეციალიზაციის კოლეგიამ 1 აგვისტოდან 20 მაისის ჩათვლით 923 საქმის განხილვა დაასრულა. ჩინური ჰოლდინგი საქართველოში ქიმიური მრეწველობის სექტორით არის დაინტერესებული. ბიზნესი ახლებით გავაგრძელებთ საქმიან დილას, ნესკრას ალბათ მოყვება ხუდონი, ნამახვანი, იონის კასკადი და ქართულ ელექტროენერგეტიკას საფრთხე აღარ დაემუქრება, ამბობს საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელის მოადგილე ნათია თურნავა. ის აღნიშნავს, რომ საქართველოში ბევრი მცირე ელექტროსადგური ვითარდება, მაგრამ მცირე ჰიდროსადგურები ზამთარში ელექტროენერგიის მასობრივ მიწოდებას ვერ უზრუნველყოფს. ნათია თურნავას თქმითვე დღევანდელი ენერგობაზარი თუნდაც 2/3 ერთ კონკრეტულ ჰიდროელექტროსადგურზე ენგურზეა დამოკიდებული. მიუხედავად იმისა, რომ ენგურმა რეაბილიტაცია გაიარა და მუშა მდგომარეობა შეის მაინც გასული საუკუნის 70-იან წლებში აშენებული და მისი მდებარეობა საკმაოდ პრობლემურია. ამასთან, როგორც თურნავა განმარტავს, თუ უახლოეს 5-7 წელიწადში ენგურს გვერდში არ ამოუდგება ისეთი ელექტროსადგური, როგორიც ნესკრა, შეიძლება გარკვეული პრობლემები გაჩნდეს და იმპორტზე მეტად გავხდეთ დამოკიდებულები. გარდაბნის მუნიციპალიტეტში კომბინირებული ციკლის თბო ელექტროსადგურის მშენებლობა დაიწყო. მშენებლობის დაწყების ცერემონიას კი პრემიერ-მინისტრი ესწრებოდა. 230 მეგავატის სიმძლავრის კომბინირებული ციკლის სადგური დამატებით ენერგიას გამოიმუშავებს, რომელიც ქვეყნის მასშტაბით მოსახლეობას და კომერციულ ობიექტებზე გადანაწილდება. პროექტის ღირებულება 160 მილიონი დოლარია, რომელსაც საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაცია სრულად აფინანსებს. საქართველოსთვის BP იყო და დღესაც არის პირდაპირი უცხოური ინვესტიციების წყარო, ამბობს BP-ის დირექტორი საქართველოში კრის შულტერი PMG-სთან. მისივე თქმით, ასე თუ ისე კომპანია საქართველოს ყველა ხელისუფლებასთან წარმატებით თანამშრომლობდა, მიუხედავად იმისა, რომ იყო გამოწვევებიც, რის წინაშეც კომპანია ხელისუფლების ცვლილებების გამო არაერთხელ დამდგარა. თუმცა საბოლოოდ საქართველოს ხელისუფლება აცნობიერებდა, რომ ჩვენ პროექტებს ორმხრივი სარგებელი მოჰქონდა. საქართველოსთვის BP იყო და დღესაც არის პირდაპირი უცხოური ინვესტიციების წყარო, რასაკვირველია ხელისუფლების ცვლილებასთან ახლდა რისკები და ეს რისკები იყო გარკვეული დისკომფორტი კომპანიისთვის. თუმცა საბოლოოდ მე მაინც კმაყოფილი ვარ იმ კოოპერაციით, რომელიც ჩვენ შორის იყო და არის და კომპანია აგრძელებს ინვესტირებას საქართველოში. BP-ის როლი საქართველოს ეკონომიკაში მნიშვნელოვანია და კომპანიის მიერ განხორციელებული ინვესტიციების მოცულობაც ამის დასტურია. ამჟამად როგორია საქართველოს ხელისუფლების ხელშეწყობა და მოსახლეობის დამოკიდებულება კომპანიის საქმიანობის მიმართ? საინტერესო შეკითხვაა. მინდა გითხრათ, რომ მაგალითად ბაკურიენსა და ბორჯომში ჩვენი მილსადენების დამონტაჟებისას იყო გარკვეული წინააღმდეგობა და სკეპტიციზმი როგორც მოსახლეობის, ისე ხელისუფლების მხრიდან. არ იყო ნდობა ჩვენ მიმართ და რაც ყველაზე მთავარია, საზოგადოება არ იყო სწორად გარკვეული იმაში, რასაც ჩვენ ვაპირებდით, რომ გაგვეკეთებინა ამ რეგიონებში. არადა ჩვენი პროექტები ძალიან მნიშვნელოვანი იყო, როგორც ზოგადად საქართველოს ეკონომიკისთვის, ისე მოსახლეობის კეთილდღეობისთვის და ამ პროექტებით გარემოზე ზემოქმედების კუთხითაც ნეგატიური შედეგები არ დადგებოდა. ჩვენ ყოველთვის უგრძნობთ პასუხისმგებლობას, რომელიც გვაკისრია. მე 4 წელია რაც საქართველოში ვარ, თუმცა მანამდეც ბაქოს უფსის პროექტმა აჩვენა, რომ მთელი 18-19 წლის განმავლობაში არასდროს ყოფილა შემთხვევა, რომ რაიმე სახით ჩვენს პროექტს უარყოფითი გავლენა ჰქონოდა გარემოზე და უსაფრთხოების ნორმებიც ყოველთვის მაღალ დონეზე იყო დაცული. BP-ის დირექტორი საქართველოში კრის შულტერი სამხრეთ კავკასიის გაზსადენის პროექტის მიმდინარეობაზეც საუბრობს და ის ამბობს, რომ 4 წლის განმავლობაში 2 საკომპრესორო სადგურია აშენებული, ერთი გარდაბანთან და მეორე წალკისევით, ასევე სადგურები აშენდა ვალესა და ახალციხეში.
სომხეთის ახალი პრემიერ-მინისტრის ვიზიტისას კი საქართველო-აფხაზეთის რკინიგზის გახსნის საკითხის დაყენებას არ ელოდება. პირველი ვიცე-პრემიერის თქმით, მისი მთავრობაში ყოფნის პერიოდში მსგავს მოლაპარაკებებს არც ადრე ჰქონია ადგილი. დიმიტრი ხუმციშვილმა აღნიშნა, რომ სომხეთი არის მეგობარი, მეზობელი და მოძმე სახელმწიფო, რომელთანაც საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი ეკონომიკური კავშირები აქვს, მათ შორის ვაჭრობის, ტურიზმის, ტრანსპორტის თუ ენერგეტიკის მიმართულებით. კომერციული დავების ვიწრო სპეციალიზაციის კოლეგიამ 1 აგვისტოდან 20 მაისის ჩათვლით 923 საქმის განხილვა დაასრულა. იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრმა სერგო მეთოფიშვილმა განაცხადა, რომ კომერციული დავების კოლეგიაში თვეში დაახლოებით 10-14 ახალი საქმე შედის, ამჟამად განსახილველი საქმეების რაოდენობა კი 150-ს შეადგენს. თბილისის საქალაქო სასამართლოს სამოქალაქო კოლეგიაში კომერციული დავების სპეციალური მიმართულება 2017 წლის 1 აგვისტოს არის შექმნილი. ვიწრო სპეციალიზაცია 500-1000 ლარს ზევით დავის საგნის მქონე საინვესტიციო და კომერციულ დავებს განიხილავს. საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის გენერალურმა დირექტორმა დავით თვალაბეიშვილმა და China Chain Energy Corporation-ის სამეთვალყურო საბჭოს თავმჯდომარემ დაი ჰეგენმა, ასევე კომპანიის ხელმძღვანელმა იუან შუემინმა გარდაბანში ხელი მოაწერეს მემორანდუმს, რომლის საფუძველზეც საქართველოში ქიმიური საწარმოს მშენებლობის პროექტთან დაკავშირებით მხარეები ქვეყანაში სამრეწველო ქიმიკატების და მინერალური სასუქების ქარხნის პროექტთან დაკავშირებული თანამშრომლობის შესაძლებლობის შესწავლას განაგრძობენ. თისისი მზად არის დეტალურად განიხილოს და მხარი დაუჭიროს ამგვარ პროექტებს, რომელთა განხორციელებაც საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის მიერ არის დაგეგმილი. კომპანია IPM კვლევები კი სატელევიზიო რეკლამის მონიტორინგს განაგრძობს. ამჯერად 2018 წლის პირველი კვარტლის მონაცემებია გამოქვეყნებული. თუ როგორ გადანაწილდა მედია საშუალებებში რეკლამები, ამის შესახებ უკვე თათია ჩაფიჩაძე უნდა შემოგვიერთდეს ინფორმაციის გასაზიარებლად. თათია დილამშვიდობის, მოგესალმებით და გისმენთ. ტელეიმედი, რუსთავი 2, TV Pirveli, GDS, კომედი არხი, კავკასია, მაესტრო, მარაო, მიუზიკ ბოქსი, აჭარა და პირველი არხი. ასე გამოიყურება იმ არხების ჩამონათვალი, რომლის მონიტორინგის შედეგები კომპანია IPM-მა გამოაქვეყნა. მონიტორინგის შედეგების მიხედვით 2018 წლის 3 თვის განმავლობაში აღნიშნულ ტელევიზიებში სულ გავიდა 148,606 სარეკლამო რგოლი, საერთო ქრონომეტრაჟით 3.4 მილიონი წავი. ჯამურმა ინვესტიციამ ოფიციალური პრაილისტის მიხედვით შეადგინა 129 მილიონ 418,424 ამერიკული დოლარი. და მოდი ვნახოთ კონკრეტულად როგორ გადანაწილდა რეკლამა სატელევიზიო არხების მიხედვით და რომელ კომპანიაში მოხდა ყველაზე მეტი კომერციული რეკლამის განთავსება. როგორც გრაფიკაზე ვხედავთ, ყველაზე მეტი რეკლამა დროის ამონაკვეთში მოვიდა TV Pirvelში, ეს 25.51%, მეორე ადგილზე იმყოფება რუსთავი 2 15.77%, რაც შეეხება მომდევნო პოზიციებს, სამეულშია ტელეიმედი 14.66%, შემდგომ პოზიციებზეა GDS 10.35%, კომედი არხი 8%, კავკასია 6.83% და რაც შეეხება მაესტროს 6.28%, მარაო 5.38%, მიუზიკ ბოქსი 3.10%, 2.37% აჭარას და მხოლოდ 1.75% მოდის პირველ არხზე. სატელევიზიო ეთერში ძირითადად ორი ტიპის სასპონსორო და კომერციული ტიპის რეკლამა გადის, როგორც ვიცით, 2018 წლის პირველ კვარტალში კომერციული რეკლამების წილმა შეადგინა თითქმის 79%, დანარჩენი 21% კი დაიკავა სასპონსორო რეკლამა. საინტერესო ასევე 2018 წლის პირველი კვარტალის მონაცემებით, რომელ ტელეკომპანიაში მოდის ყველაზე მეტი კომერციული რეკლამა და ვნახოთ მეორე გრაფიკად, სადაც ეს რიცხვებია გამოსახული. ამ შემთხვევაშიც პირველ ადგილზე იმყოფება TV Pirveli, ეს არის 21.42%, მეორე ადგილზე კვლავ რუსთავი 2-ია 13.42%, მესამე ადგილი შეიცვალა ტელეიმედის ნაცვლად. ამ შემთხვევაში ფიქსირდება GDS-ი 13.11%, შემდგომ მოდის ტელეიმედი 11.82%, კომედი არხი 10.13% და მეხუთე ადგილზე გახლავთ, მეექვსე ადგილზე უკაცრავად გახლავთ მაესტრო, ეს არის 7.95%. რაც შეეხება მეორე ხუთეულს, არის კავკასია 7.13, 6.81, მარაო, მიუზიკ ბოქსი 3.26, აჭარა 3% და 1% მოდის საზოგადოებრივი მაუწყებლის პირველ არხზე, ეს არის 1.84%. მოკლედ ასეთია მონაცემები, რომელიც IPM-მა გამოაქვეყნა ამ დროისთვის და სადაც 11 ტელეკომპანიის სარეკლამო ბადია გაანალიზებული. მადლობა თათიას, კარგი პრეზენტაციისთვის. წარმატებები TV Pirvels და პირველობა რაოდენობაში და მოცულობაშიც
მისურვებია ერთობლივად, საუბარია რომ რაც შეიძლება მეტი ნაღდი ფულის შემოსავლები გქონდეს ამ არხს და რაც თავარია იმ წილის შენარჩუნებას, რასაც ათია საუბრობდა. ამისთვის მეტი საინტერესო ამბები გჭირდება ჩვენი მაყურებლებისთვის, განსაკუთრებით და გამორჩეულად მოყოლილი და გადმოცემული საქმიანების დრო გვაქვს და რამდენიმე წამში სწორედ განსაკუთრებულად ხარისხიან კიდევ ერთ ისტორიას მოგიყვებით. მანამ ანჯელაძესთან ერთად ბრუნდებით სულ რამდენიმე წამში ეთერში. საქმიანების მთავარი შემოქმედიც უკვე შემოგვიერთდა სტუდიაში მანამ ანჯელაძემ დღევანდელი ეთერისთვის ამ ადამიანის, აი ამ კომპანიის ისტორია მოგვიმზადა. ამ კომპანია ჩვენი მაყურებლებისთვის მთლათუცხო და უცნობი არ უნდა იყოს. ჯორჯიან პროდუქტის წარმატების ისტორიას ბოლო წლებია BMG-ს მკითხველი და მაყურებელის ფეხდაფეხი მისდევს, თუმცა დარწმუნებული ვარ დავით ბარდაველიძის საქმიანი ისტორიას და ბიზნეს ევროპული ბაზრისთვის სრულიად განსხვავებული ნომერ პირველი ექსპორტიორი და ბევრი ახალი დეტალით გაგვიზიარებს. მანამ დილომშვიდობის ექსპორტიორებსაც მივადექით. მივადექით. თან საკმაოდ წარმატებით. კი და ესეთი საამაყო წარწერით რომ დამზადებულია საქართველოში. მისთვის ქართული ბაზარი საინტერესოა იმის გამო რომ მას ლოკაცია, განლაგება, არჩეულებრივი უნარები აქვს დავით ბარდაველიძეს გამოიყენოს ყველა სიკეთე, რასაც ერთი მხრივ სახელმწიფოს თავაზობს ბიზნესს და ეს აითვისოს მაქსიმალურად, მაგრამ ამ უნარების მიღმა მეორეა მთავარი, რაც აწარმოებს საქართველოს ყველა ბენეფიციარს ვერ გამოარჩევს, რომ მან აქცენტი ამის 100%-ით აიღო სრული ექსპორტზე. ამიტომ არის ალბათ ის განსაკუთრებით ძვირფასი და საქმიანი ჩვენთვის. კი, ესეა. თავიდან პრინციპში სტარტაპი დაიწყო სწორედ სახელმწიფოს დახმარებით და შემდეგ უკვე აი ეს 500.000-იანი წილი, ასე ვთქვათ, გაიზარდა და გახდა უკვე 3 მილიონის ინვესტიცია. და ეს არის მზარდი ძალიან. უკვე წლის ბოლოს გეგმავს, რომ ძალიან გაიზრდება კიდევ ინვესტიცია იმ გაგებით, რომ ცოტა ხნის წინ, 2 თვის წინ მას საკმაოდ დიდი ხანძარი ჰქონდა საწარმოში, პრაქტიკულად ყველაფერი დაეწვა, მაგრამ როგორც თვითონ ამბობს ფენიქსივით აღდგა ეს ყველაფერი და ძალიან დიდი დამსახურება აქვს მისი გუნდის თანამშრომლების თითოეული აი ადამიანის რომელიც იქ მუშაობს ერთი წუთით ერთი წამით მათ დაბრკოლება შეფერხება არ ქონია და ეს იყო ძალიან დიდი გამოწვევა დიდი ტესტიც როგორ ჩააბარებდნენ ისინი დამკვეთის წინაშე აი ამ ტესტს ეს არ არის საქართველოს წვეტა რომ არ ყოფილიყო მიწოდებაში ეს ნიშნავდა იმას რომ ისინი თავიანთ ბაზარს დაკარგავდნენ დათო ვარდაველიძემ ჩვენთან ყოფნისას შეიძლება მოკარე ამას თვალით და ყურით აღნიშნა რომ და პრინციპში ეგრეც არის ჯორჯიან პროდუქტს არის იცი ერთადერთი კომპანია რომლის ხანძრის кейსი არის გამოძიებული კი ოღონდ სამწუხაროდ ვერ ამბობს მიზეზებს იმიტომ რომ სასამართლო პროცესები მიმდინარეობს მაგრამ საქმიანი დილის სტუდიაში ყოფნისას რო დაიწყო არ გაჩერდა მადლობებით ანუ პირველი გუნდი რომელიც შენახსენე უწყოტობის უზრუნველსაყოფად და აი მანდა ჩამოთვალა ყველა თემურ გულავა აჭარ ძალიან დიდი მნიშვნელობა არ გავჩერებულა რომ ამითი მან ფაქტიურად დაუდასტურა თავის პარტნიორებს ალბათ უმთავრესი რომ ესეთ ფორს-მაჟორულ სიტუაციებშიც კი ჯორჯიან პროდუქტი უზრუნველყოფს უწყოტობას. ეს საკმაოდ ძალიან ისეთი ღირებული ნიშაა, როცა შენ შეგიძლია ეს დაამტკიცო და აჩვენო კიდევაც და აჩვენო რომ შენ ხარ საკმაოდ სერიოზული და ღირსეული პარტნიორი. მით უმეტეს, როდესაც შენ ხარ ქვეყნიდან, რომელსაც მუდმივად აკვირდებიან, მუდმივად ეჭვის თვალით უყურებენ მაინც, ხომ? და როცა შენ აი ესეთ პროდუქტს ერთი რომ დებდა წლების განმავლობაში ინარჩუნებ ხარისხს და მეორე როცა არ არღვევ არც ერთ პარტნიორულ შეთანხმებას და მუდმივად აკეთებ იმას, რომ შენ ხარ სანდო, ეს უკვე ძალიან ბევრს ნიშნავს მათთვის. და არა მარტო მათთვის, ეს არის პირველი ფანჯარა, რომელიც ესე გახსნა და გავიდა, ხო? თვითონაც
სამომავლოდ ეს არ არის მარტივი გზა, რთული გზაა ძალიან ევროპაში გახვიდე. მით უმეტეს ჩვენ სიუჟეტში გვაქვს ძალიან სერიოზული კონკურენტები ყავს, მას ჩინეთის სახით, ხო? გარკვეულწილად აი ამ ბაზრის გადმონაცვლება მოხდა აქ და გაფართოებაც მიმდინარეობს, ხო? მას უკვე სხვა გამოწვევებიც არის, უკვე სხვა სფეროში შედის. მართალია ესე ძაღლებს, კატებს ეხება, მაგრამ ეს საკვები პროდუქტია და სხვათა შორის აღნიშნა კიდევაც, რომ აი ეს საკვები პროდუქტი ზუსტად ისეთივე რეგულაციებს გადის, რა რეგულაციებსაც გადის ადამიანისათვის განკუთვნილი საკვები პროდუქტები და ეს როგორც ვიცით, ურთულესი რეგულაციებია, ურთულესი პროცესია. რუტინული. შენ ახსენე მისი განვლილი გზა. კი. ფაქტია, რომ საჩუქარს ამ ძალიან მძიმე სიტუაციაში ბიზნესმენს კი არა, რიგით ადამიანსაც არავინ არ უკეთებს. რთული დროება გვიდგას ზოგადად ამ მიმართულებით. შენთვის პირადად ფორს-მაჟორული სიტუაციებიც, ესეთი მძიმე кейსებიც უცხო არ არის შენი ყოველდღიურობიდან გამომდინარე. რამდენად თანმიმდევრული იყო დავით ბარდაველიძის გზა, ვიდრე მოვიდა აქამდე საიმისოთ, რომ მოდი პირდაპირ გეტყვი, რომ მან ეს დაიმსახურა. დაიმსახურა ბიზნესმენებისგან, პარტნიორებისგან, გუნდისგან ესეთი ერთგულება, რომელმაც შექმნა უმთავრესი მას ყველა გაუგებდა ფორს-მაჟორული სიტუაცია ხანძარი იყო და მე ვერ წარმომიდგენია. უცხოელი პარტნიორებიც მათ შორის. ყველა აბსოლუტურად გაგებით მოეკიდებოდნენ ამ ამბავს, მაგრამ თითქოს არ მომხდარა არაფერი. მან ეს შეძლო. რაც ჩვენ გადახედე, რაც დამატებით გაიგე მის შესახებ ლოგიკური იყო ეს ყველაფერი მისი პიროვნებიდან და მისი განვლილი გზიდან გამომდინარე? იცი გიორგი, მე ვფიქრობ, რომ ადამიანებს, რომელსაც 90-იანი წლები აქვთ გავლილი, სხვანაირი, აი, როგორც იტყვენ, აი ზაკალკა, რუსები რო იტყვენ, სხვანაირი, კი. ამ ადამიანებმა რადიკალურად შეცვალეს ყველაფერი. ცხოვრების წესი, პროფესიები, პოზიციები, შეხედულებები. ასე რომ, ასეთი გამოწვევა, ასეთი კრიზისული სიტუაცია, მით უმეტეს უნდა ითქვას, რომ ის ეროვნულ მოძრაობაში იყო, პოლიტიკაში იყო, ეს კიდევ ცალკე ამბავია. კი, და კრიზის მენეჯერი აქაც უნდა იყო გარკვეულწილად და აქ სერიოზული ფსიქოლოგიური რაღაცების დაძლევაც გიწევს. ამიტომ დიდი სკოლა აქვს გავლილი, მოდი ასე ვთქვათ. სერიოზული სკოლა გავლილი და ესეც დაძლია. მე ერთი რამ მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენ მარტიდან დავიწყეთ ამ რუბრიკის საქმიანების კეთება და რამდენიმე ისეთი ადამიანი შეგვხვდა, რომელიც ევროპაში ცხოვრობდა, სწავლობდა, მუშაობდა კიდეც საკმაოდ წარმატებულად, მაგრამ მათ ჰქონდათ ერთი ხაზი, ერთი იდეა, რომ დაბრუნებულიყვნენ. დავით ბარდაველიძე საინტერესოა იმითაც, რომ მან ოჯახით შექმნა, მეუღლეც გერმანელი ყავს, ისიც ჩამოიყვანა და სხვათა შორის ამბობს, რომ ყოველთვის ეშინოდა არ გამختارიყო ტურისტი საქართველოში. ეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანები ბრუნდებიან და აქ იწყებენ და აქ აკეთებენ. იმიტომ რომ იქიდან იქ ძალიან რთულია მიაღწიო წარმატებასაც გაიკვირიო გზა, დაიმკვიდრო შენი ადგილი, მაგრამ როცა აი იქიდან შემდგარი ბრუნდები და აქ ხშირ შემთხვევაში ჯუნგლების წესი და კანონი ხდება და აქ ქმნი და აქ ასაქმებ და აქედან აწერ დამზადებულია საქართველოში, ჩემთვის ის კი არა მეც ამაყი ვარ. პატივი ეცით 90-იანელებს, ამიტომაც უნდა გვიყუროთ მეც, მანანას და ყველას. ჩვენ ეგ თაობა ვართ, ეგ ქიმია არის ჩვენში ჩადებული საიმისოთ, რომ ყველამ დავით ბარდაველიძის ამ შემთხვევაში ავანგარდში დღევანდელი საქმიანობიდან გამომდინარე, პატივი ეცეთ თავს. დამზადებულია საქართველოში და ნომერ პირველი ექსპორტიორი. ვნახოთ მანანა მანჯგალაძის მორიგი საქმიანები. დავით ბარდაველიძე და კომპანია Georgian Products. ევროპაში ცხოვრების დროს ორივე ძმა ოცნებობდა ისეთი რამ ენახათ იქაურ მაღაზიებში, რომლის ეტიკეტზე ამოიკითხავდნენ დამზადებულია საქართველოში. დრო გავიდა და ასეთი პროდუქცია თავად შეიტანეს ევროკავშირის ქვეყნებსა და ბრიტანეთში. ყველაზე მთავარი და საამაყვარი made in Georgia ევროპაში. ამას ვერ წარმოვიდგენთ, რა თქმა უნდა, უფრო ჩვენი ტრადიციული რაღაცეები გვეუბნა, მაგრამ აი ესე მოხდა რა. როდის დააწერეთ პირველად made in Georgia? 2015 წლის მარტში. ეს ყველაფერი 2014 წელს დაიწყო, როცა გერმანელმა მეგობარმა პარტნიორობა შესთავაზა. 6 თვე იფიქრეს, იმუშავეს, იკვლიეს და 6 თვის თავზე პირველი პროდუქტი დადეს. საქმიანობა 500.000-ით დაიწყეს, აქედან 400 აწარმოეს საქართველოს დაფინანსება იყო. დანადგარები შეიძინეს, 40-მდე ადამიანი დაასაქმეს და ძაღლებისა და კატებისათვის საცხოვრებლები და აქსესუარები დაამზადეს. 3 მილიონამდე ინვესტიცია გვაქვს დაწეული და ბრუნვა არის 1.5 წელში უკვე დღეს. და 2017 წელი როგორ დაამთავრეთ?
2017 წელი დავამთავრეთ 30%-იანი გრდით და ძალიან კარგი გამოხმაურებებით, როგორც კლიენტებისგან, ასე ვთქვათ, მომხმარებლისგან, ისე ჩვენი ერთ-ერთი დიდი ბაიერისგან. დღეს უკვე სტარტაპი სტაბილურ და მზარდ ბიზნესად იქცა. ბიზნესი, რომლის ნაწარმი 100%-ით ევროკავშირის ქვეყნებში იყიდება. ბიზნესი, რომელმაც ევროპის ბაზარზე ჩინეთს გაუწია კონკურენცია, გეოგრაფიული სიახლოვით, მოკლე გზით და ინდივიდუალურობით. ჩვენ მოვიპოვეთ ჩვენი ადგილი, რადგანაც კონკურენტუნარიანი ვართ. ალბათ ჩვენი ინდივიდუალობით, ჩვენი გეოგრაფიით, ჩვენი აი ამ ხელშეკრულებით თბილისიდან 4 წლის წინ თვეში 4 კონტეინერი გადიოდა. დღეს 60 კონტეინერს ყოველდღიურად აგზავნიან. დასაქმებულთა რაოდენობა 550-ია. 1000-მდე მოდელის ნაცვლად უკვე 80 მოდელი. დავით ბარდაველიძემ ამ ბიზნესს საკუთარი ბიზნეს სტრატეგია და სტანდარტი მოარგო. თვლის რომ ეს სწორი გზაა ახალი ბაზრისკენ. ძალიან დიდი კაპიტალი გინდა იქ მარკეტინგისთვის, გინდა ცოდნა, ხო? და თუ შენ აწარმოებ იმ პროდუქტს, იმ პარტნიორისთვის, რომელმაც იცის უკვე იქ რა არის საჭირო და აი დაწყების სტადიაში რა და აქვს ბაზარი, ეს არის ყველაზე უფრო სწრაფი გზა შეხვიდე ქართული პროდუქტით ევროპის ბაზარზე. ისი მთავრობის წარმომადგენელია, რომელსაც ყველაზე გარდამტეხ ასაკში მიტინგებმა მოუსწრო. ეროვნული მოძრაობა, გამოსვლები, პოლიტიკა. შემდეგ იყო არჩევანი და სწავლა გერმანიაში. საბუნებისმეტყველო პროფესია და მუშაობა ცნობილ გერმანულ ფარმაცევტულ კომპანიაში. მაშინ ფიქრობდა, რომ ამ არჩევას ბოლომდე გაყვებოდა, მაგრამ 90-იანები რადიკალურად ცვლიდა პროფესიებს, შეხედულებებს, მიზნებს. სულ ეშინოდა უცხოეთში არ დარჩენილიყო და საქართველოში ტურისტად არ ქცეულიყო. ფარმაცევტულ ბიზნესში აპირებდა საქმიანობის გაგრძელებას, მაგრამ როცა პირველი შეთავაზება მიიღო უცხოელი მეგობრებისგან, საქართველოში ერთ-ერთი პირველი საერთაშორისო სატრანსპორტო კომპანია დააარსა. კამაზების ქვეყანაში უცხოური ტვირთმზიდები ჩამოიყვანა და საერთაშორისო გადაზიდვები დაიწყო. ახლა ოფისები როტერდამში, თბილისში, ბათუმსა და ფოთში აქვს. თვეში 700-800 გადაზიდვით, მაგრამ ამის შემდეგ ახალი გამოწვევების დრო დადგა და ისევ გადადგა ახალი ნაბიჯი. 2001 წელს საქართველოში დაბრუნდა. 2004-ში კი კონსტანტინე გამსახურდიასთან ერთად პარტია თავისუფლება დააარსა, მაგრამ დღეს ეს ყველაფერი უკვე მისი პოლიტიკური წარსულია. ჯორჯიან პროდაქსი კი მიცი აწმყო და მომავალიც. კომპანია ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების ხელმოწერის შემდეგ მალევე გაჩნდა. აქ დღეს ერთდროულად რამდენიმე პროფესიის ადამიანი მუშაობს. უწყვეტი ციკლით ერთდროულად მიმდინარეობს პროცესი, არა მექანიზირებულად, მაგრამ პრაქტიკულად კონვეიერული სისტემით. ჭრიან, კერავენ, აწყობენ, ამაგრებენ, ფუთავენ და იკეას პრინციპით დაფასოებულ პროდუქტს აგზავნიან. ეს ყველაფერი სტანდარტებს უნდა შეესაბამებოდეს. ხარისხი, ნატურალური პროდუქტები, უსაფრთხოება და გამძლეობა. ქართული ბიზნესი ამ ხარისხს პასუხობს და მუდმივად კონტროლირებადია. რეგულაციები საკმაოდ გაწერილია და ევროპულ მოთხოვნებში ისიც კი წერია, რომ ნედლეული არ უნდა იყოს ველური ან ბრაკონიერული გზით მოპოვებული. საკუთარი დაუწერილი კანონებიც აქვთ, არაფერი რუსული. ხარისხი, რეპუტაცია და განვითარება მათი ბიზნესის მთავარი კრიტერიუმებია. უსაფრთხოება და ევროსტანდარტის ნედლეული სხვადასხვა პარამეტრებით. ესე იგი, ქართული არის ყველა პროდუქტში 60%-ზე მეტი. ეს პარამეტრი თან უნდა დაცული იყოს, რომ made in Georgia იყოს. და ჩვენ ამას ვიცავ. კომპანიამ თებერვალში სერიოზული ტესტი ჩააბარა. როცა რამდენიმე წუთში ცეცხლმა ყველაფერი ფერფლად აქცია, რისკი გაჩნდა პროდუქციის მიწოდების ჩავარდნის და ბაზრის დაკარგვის. დაიწვა თითქმის 3000 კვადრატული. ის დანადგარები და ჩარხები, რაზეც საწარმო იდგა, მაგრამ მუშაობა არ შეუჩერებიათ, შეკვეთა არ ჩაუგდიათ. სათადარიგო ტერიტორიაზე გადაინაცვლეს და მუშაობა გააგრძელეს. კომპანიამ 1.8 მილიონი ზარალი ნახა, თუმცა დაზღვეულმა ბიზნესმა შედეგი მიიღო. მაშინ მეწარმეთა სოლიდარობაც იგრძნო და თითოეული თანამშრომლის თანადგომა. ხანძრიდან 2 თვის შემდეგ საწარმოს ახალი შენობა აქვს. ახლა გერმანულ-იტალიური დანადგარების მონტაჟი მიმდინარეობს. რამდენიმე კვირაში ახალ სამუშაო სივრცეში გადაინაცვლებენ. წარმოებას გაზდიან და შესაბამისად დასაქმებულთა რაოდენობასაც. ეს პროგრამა მინიმუმია. მანამდე მუშაობა სათადარიგო სივრცეში გრძელდება. პროგრამა მაქსიმუმი კი მორიგი გამოწვევაა. ძაღლის საკვები პროდუქტი, რომელიც წლის ბოლომდე ევროპისთვის დამზადებულია საქართველოში ეტიკეტით გამოვა. პარტნიორი ისევ გერმანია, ბაზარი ისევ ევროპა. აქ გაცილებით მეტი რეგულაციები და რუტინული პროცესია, რასაც ის ართულებს, რომ ცხოველის საკვები პროდუქტის პრაქტიკულად იგივე რეგულაციებს ითხოვს, რასაც ადამიანისათვის გაკუთვნილი საკვები პროდუქტები. ევროპა აქ უფრო მკაცრია და ესე იგი თავიდანვე დაგეგმილი აი შენობიდან დაწყებული დამთავრებული ნედლეულის მოძიებით აქ უფრო ხანგრძლივი პროცესია და მხარდაჭერა აუცილებელი
მთელი რიგი ვეტერინალური და სხვა სამთავრობო სტრუქტურებისა, რადგანაც ფაქტობრივად ერთად ვიკვალავთ გზას ევროპისკენ. ნარჩენების გამოყენება ჩვენთან ჯერ კიდევ უჭირთ, ან არ იციან სად წაიღოთ. არადა შეგიძლია ნარჩენები ბიზნესად აქციო. დაპრესელი პელეტები ეს კომპანიის გადამუშავებული ნარჩენებისგან მიღებული მეორადი პროდუქტი იქნება. მანამდე კი ნარჩენების გამოყენება სხვა მიმართულებით დაიწყეს. საკვები დადგეს და გათბობის სისტემადაც ხელი წყალი მიიღეს. მორიგმა ექსპერიმენტმა კი შესაძლოა ნარჩენებისგან ელექტროენერგიაც მიიღოს. ახლა ვიწყებთ უკვე ექსპორტსაც ამისას, გატანას და აქედან გამომდინარე ესე იგი თითქმის უნარჩენოთ. საკვები გაქვს სადაც? ხო, საკვები გვაქვს ავსტრიული წარმოების და თითქმის გამონაბოლქვი არ გვაქვს რა. ესე იგი თვითონ იმ გამონაბოლქვსაც კი ბოლნისგანაც კი ენერგია გამოაქვს და ძალიან ეკოლოგიურია. წელიწადში ორჯერ ქართულ-გერმანული გუნდი იკრიბება და ყველაფერზე მსჯელობენ. ძიახლეებზე წინააღმდეგობებსა და განვითარებაზე. პროდუქცია მუდმივად იცვლება ბაზრის მოთხოვნით. ჯორჯიან პროდაქციის დამზადებულია საქართველოში ყველგან ნახავთ. პარიზში, მიუნხენში, ბუდაპეშტში, რომში, ამსტერდამში და ლონდონშიც კი. თუ კარგად დავიანგარიშებთ, ამ საქმიანობით 4 წლის განმავლობაში კომპანიამ რამდენიმე ასეული კვადრატული საცხოვრებელი ფართი ათასობით ოჯახზე გაყიდა მთელ ევროპაში. მართალია ძაღლისა და კატის, მაგრამ მაინც უსაფრთხო ხარისხიანი და გამძლე ავეჯის სახით მყარად დადგა მათ სახლებში. ჯორჯიან პროდუქციის პროდუქცია კეთდება აქ საქართველოში. ზაფხული იწყება აქ საქართველოს კიდევ ერთ ნაწილში და ამ სლოგანით ზაფხულის ტურისტული სეზონის ოფიციალური გახსნა 3 ივნის ამბანის კოშკის მოპირდაპირე ზღვის სანაპიროზე იგეგმება. რამდენიმე დღეში ოფიციალური გახსნისთვის დაგეგმილი აქტივობებით და დატვირთული პროგრამით საზღვაო ქალაქი მომდევნო თვეებში სტუმრების მოსაღებლად მხოლოდ სტარტს იღებს. რას გვიმზადებს ბათუმი სეზონის გახსნაზე და მთელი სეზონის განმავლობაში? დეტალებს უკვე თამარ კაიკაციშვილთან გავარკვევთ. სწორედ ის გვერდება ახლა პირდაპირ ეთერში აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. მოგესალმებით ქალბატონ თამარ. მადლობა ჩართვისთვის და ველოდებით საინტერესო ინფორმაციებს უკვე 3 ივნისისათვის, როცა ოფიციალურად იხსნება სეზონი აჭარის ამ ზაფხულის ტურისტულ სეზონზე. რა იქნება სამში? მოგესალმებით, წარმატებულ დილას გისურვებთ. რა თქმა უნდა, ჩვენ სეზონი უკვე რახანია დავიწყეთ, მაგრამ ოფიციალურად 3 ივნის ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე ჩვენ გვაქვს ზაფხულის ფესტივალი, ამიტომ ოფიციალურად გავხსნით ზაფხულის სეზონს, გეპატიჟებით ყველას. ღონისძიება იქნება ძალიან შთამბეჭდავი, ძალიან ლამაზი და ყველა კომპონენტი, რაც ზღვის დასვენება, ზღვასთან დაკავშირებული არის, ყველაფერი იქნება აი ამ ტერიტორიაზე. იქნებიან დიჯეები, ელექტრონული მუსიკა, ასევე გასართობი შოუები, იქნება გათვალისწინებული ბავშვებისათვის ყველა ასაკობრივი კატეგორია ნახავს თავისთვის საინტერესო გასართობს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ უკვე დღის 12 საათიდან, როცა ჩვენ ოფიციალურად ხსნით უკვე აი ამ ღონისძიებას, ღამის 3 საათამდე იქნება ძალიან ხალხმრავალი, აქტიური, ამის ყველა წინაპირობა არსებობს, ამიტომ გეპატიჟებით ყველას და გელოდებით ყველას ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიას დღის 12 საათიდან. ცენტრი როგორც ჩანს ისევ ბათუმია, კონკრეტულად ანბანის კოშკი, მაგრამ რა ხდება დანარჩენი აჭარის მიმართულებით? მით უმეტეს რეგიონმა პოზიციონირება რამდენიმე ლოკაციით დაიწყო. ეს არის იგივე მტირალას ნაკრძალი, უკვე მთიანი აჭარა. რას თავაზობთ წელს დამსვენებლებს ამ მიმართულებით? ვიცი რომ რაღაც პროექტები მუდმივად განახლების ეტაპზე არის და მუდმივად ხდება ახალი ლოკაციების შეთავაზება სურვილებისათვის, ვინც დაინტერესებულია ბათუმის გარდა სხვა უკვე განსხვავებული კლიმატის თუ ბუნების დათვალიერებით. წელს რა დაგეგმეთ ამ ზაფხულისათვის?
ჩვენი უმთავრესი მიზანი გახლავთ რომ აჭარა გახდეს არა მხოლოდ ზაფხულის სეზონისათვის, არამედ 4-ვე სეზონისათვის მიმზიდველ ლოკაციად. შესაბამისად ამისათვის ძალიან ბევრს ვშრომობთ. პირველი მიმართულება ეს გახლავთ რომ აჭარა არ არის მარტო ზღვა, აჭარას აქვს ულამაზესი მთა, დაცული ტერიტორია, რომელიც 4 დაცული ტერიტორიით არის აჭარა წარმოდგენილი. შესაბამისად აი ამ მიმართულებებზე აქტიურად მიმდინარეობს მარშრუტების გაყვანა, მარკირება ამ მარშრუტების, ამ მარშრუტებზე არსებული საოჯახო სახლებისა და ყვების ობიექტების თანამშრომლების გადამზადების პროცესი. ეხლა ჩვენ 2018 წელს 3 ახალ ტურისტულ მარშრუტს ვამზადებთ. ეს გახლავთ ხულოს მუნიციპალიტეტი, ულამაზესი თაგო, გსმენიათ ალბათ გამორჩეული საბაგიროს არსებობა სოფელ თაგოსთან დამაკავშირებელი. შესაბამისად აი ეს ყველაფერი იქნება როგორც ტურისტული პროდუქტი. ჩვენ გადავწყვიტეთ რომ აი ეს 3 მიმართულება წრიული მარშრუტები, რომელიც მოიცავს შავ ტბას, მწვანე ტბას, გოდერძის, სხალთას, თაგოს გავაერთიანოთ. შესაბამისად მიმზიდველი გავხადოთ იმ ადამიანებისთვის, ვისაც სურთ რომ მთაში იმოგზაურონ. ამას გარდა აქტიური მზადება არის ქედის მუნიციპალიტეტისკენ. მოგეხსენებათ რომ ძალიან პოპულარული არის ღვინის თემა საქართველოში და აჭარაც არ არის გამონაკლისი ამ მხრივ. ჩვენ ავიღებთ სტატისტიკურ მონაცემს 2016-17 წლებში რა მდგომარეობა ჰქონდა. 2017 წელი ხასიათდება 204% მატებით ქედის ღვინის მარშრუტზე. ეს არის შესანიშნავი ციფრი და ჩვენ ვცდილობთ რომ კიდევ უფრო გავაუმჯობესოთ მაჩვენებლები. ამისათვის ჩვენ დავიწყეთ გიდების გადამზადების ასე ვთქვათ სერია. პროგრამა დიახ და უკვე 2016-17 წელს ჩვენ უკვე დაახლოებით 100 მეტი გიდი გადავამზადეთ. საუბარი არის არა მხოლოდ ბათუმის გიდზე, არამედ ბათუმის მიღმა არსებული ტერიტორიების გიდებზე, ასევე ჩვენ მაჭახელას მიმართულებით, რომელიც არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან საინტერესო თავის დაცული ტერიტორიებით და იქ არსებული კულტურული მარშრუტებით. აი ამ ხრივას გეგმავთ გააქტიურებას. უკვე 80%-იანი მატება გვაქვს 2016-17 წლებს თუ შევადარებ და ვცდილობთ რომ აი დივერსიფიცირება გავუკეთოთ ჩვენს მარშრუტებს, იყოს როგორც ეკომარშრუტები, სათავო თამარ, ესეთი კითხვა მაქვს ამ შემთხვევაში. მოგესალმები პირველ რიგში, წარმატებული დღე თქვენ. მინდა ეს საკმაოდ აგრესიულ კამპანიას ვხედავთ აჭარასთან დაკავშირებით, საერთაშორისო სხვადასხვა მაუწყებლობებზე. მე დღეს პროლოგშიც მქონდა უკვე ევრონიუსზე გასული მეორე ვიდეო რგოლი, რომელიც აჭარას და კონკრეტულად ბათუმს უკავშირდება. დარწმუნებული ვარ თქვენ საქმის კურსში ბრძანდებით იმ კამპანიის დეტალებზე, რომელიც არის დაგეგმილი და რომელიც მიდის. ვიფარგლებით მხოლოდ ევრონიუსით თუ საუბარია კიდევ სხვა მაუწყებლებზე, რომლებიც მეტად გააცნობენ აჭარის ტურისტულ პოტენციალს, ასევე პოტენციურს თუ ესეთი და იმედია კი არა და სამწუხაროდ ბევრი დარჩა კიდევ ვინც უნდა გაიცნოს აჭარა მეტად და მთლიანად საქართველო. თუ ეს მხოლოდ ევრონიუსით შემოიფარგლება. არა, რა თქმა უნდა, არ შემოიფარგლება ევრონიუსი. ჩვენ უკვე BBC-ზე გქონდა 2018 წელს რეკლამა აჭარის შესახებ. ამის შემდგომ უკვე ჩაერთო ევრონიუსი და ეხლა გადის Deutsche Welle-ზე ჩვენი რგოლი, ალბათ უკვე ამასთან დაკავშირებით. ხმის ტექნიკური პრობლემა გვაქვს. ხმის მცირედი ტექნიკური პრობლემაა, მაგრამ იმედია ახლა თამარის ხმა გამოსწორდება და დაგვიბრუნდება. თამარ, უნდა დავტესტოთ ხმა, ერთი წუთით შემოზრიფასო. კი ბატონო. არჩეულებრივი კადრები იყო ევრონიუსზე და ისიც თავიდანვე აღნიშნული იყო, რომ კონკრეტული ბიუჯეტი, რომელიც ამ კამპანიისათვის გაიწერა შარშანდლიდან. BBC-ც გქონდა ჩვენ ეთერში, ხო ანა? კი, გქონდა ყველა ის სიახლე, რომელიც მას უკავშირდებოდა, მათ შორის იმ გეგმებით, რომელიც ფინანსურად გაწერა აჭარის მთავრობამ, იმისათვის, რომ კონკრეტულად საერთაშორისო მედიებში მოხვედრილიყო ბათუმის შესახებ ინფორმაცია, რაც შეიძლება ვცლათ. თამარ კაიკაციშვილი გვეუბნება, რომ ეს ყველაფერი უკვე Deutsche Welle-ზეც არის, სწორედ მან წარმოიშვა ეს ტექნიკური ხარვეზი და ეხლა გვეტყვის კიდევ რომელ კი რა თქმა უნდა გისმენთ ყურადღებით. დიახ, Deutsche Welle-ზე მიმდინარეობს ამ ეტაპისთვის ჩვენი რეკლამა, თუმცა თუ კი ევრონიუს დავუბრუნდებით, ამით არ ამოწურულა გადაცემების სერია, კიდევ მომზადდება ორი საგადაცემო, ასე ვთქვათ, სიუჟეტი. ეს იქნება პირველი, რომელიც მიეძღვნება ოქტომბერში უკვე აქ გასამართ ჭადრაკის ოლიმპიადას და ამას შემდგომ იქნება ასევე ზამთრის კურორტების შესახებ გადაცემა. ამას გარდა ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს სხვა საერთაშორისო სატელევიზიო პლატფორმებთან
პლატფორმებთან და იმედი გვაქვს, რომ უკვე წლის ბოლოსთვის ჩვენ 5 საერთაშორისო, მინიმუმ 5 საერთაშორისო სატელევიზიო ეთერში ვიქნებით წარმოდგენილები. ამას გარდა ჩვენ აქტიურად ასევე ჩვენი 16 სამიზნე ქვეყნის დიდ ქალაქებში, საუბარია დედაქალაქებში და ასევე დიდ ქალაქებში ვაწარმოებთ გარე რეკლამას ბილბორდებზე, შეგიძლიათ აჭარის ამსახველი სხვადასხვა ხასიათის სურათები იხილოთ, ასევე საბორტო ჟურნალების საერთაშორისო ავიახაზებისა წარმოდგენილია აჭარა თავისი ყველა ტურისტული პოტენციალით და მე ძალიან ამაყი ვარ იმით, რომ ჩვენი გუნდი ძალიან აქტიურად, ძალიან მიზანმიმართულად შრომობს იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს გავაგებინოთ აჭარის შესახებ. ეხლა ჩვენ 2018 წელს გეგმავთ აქტიური კამპანია დავიწყოთ ბრიტანეთის ბაზარზე და ძალიან გვინდა, რომ ჩვენი ბაზრები იყოს დივერსიფიცირებული და მეტი ტურისტი და მათ შორის მეტი ევროპელი ტურისტი იყოს აჭარაში წარმოდგენილი. და ბოლო კითხვა თამარ, ამითი დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი ინტერვიუ. იხილებოდა საკითხი აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის შესაძლო ტრანსფორმირებაზე სამინისტროთ. ამას იხილავს აჭარის ადგილობრივი მთავრობა. ხომ არა ხარ საქმის კურსში რა ეტაპზეა თუ განხილვა ჯერ მიმდინარეობს და გადაწყვეტილება ასე ვთქვათ ჯერ ჩამოყალიბებული არ არის? იცით ეს გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, ამას ესე ძალიან მალე ვერ გადავწყვეტ, ეს დამუშავების პროცესში, განხილვის პროცესში ჩართული არის ასე ვთქვათ ის კომპეტენტური პირები და ორგანოები, რომლებიც ამ გადაწყვეტილებას იღებენ, მათ შორის რა თქმა უნდა ტურიზმის დეპარტამენტიც და ველოდებით რომ უახლოეს მომავალში იქნება ის გადაწყვეტილება მიღებული, რომელიც ტურიზმის დარგს კიდევ უფრო წარმატებულს გახდის. წარმატებები აჭარას, წარმატებები სრულიად საქართველოს, წარმატებები აჭარის ტურიზმის დეპარტამენტს. ჩვენთან ერთად თამარ კაიკაციშვილი იყო. აჭარის ტურიზმის დეპარტამენტის თავმჯდომარის პირველი მოადგილე. სხვა შორის იცით თუ არა, საიდან ვიცნობ მე თამარს? არა, მე გეტყვი, თამარი არის ვაჟაბერიძის დიშვილი. ცნობილი მოაზროვნე ანალიტიკოსი და სწორედ ვაჟაბერიძის დამსახურება, რომ მე მოვიწამლე თავის დროზე მედიით, ანუ 22 წლის წინ მისი ხელდასმით ვარ, ასე ვთქვათ, წარმოდგენილი როგორც ბეჭდურ, ასევე სატელევიზიო მედიაში. ძველი ამბავია, 22-25 წლის ამბავია. ხო, და ასე რომ მათ ვინც უკმაყოფილონი ხართ იმით, რომ ყოველი დილა იწყება საქმიანად. მე ვხარობ იმით თუ გადაავისებოთ ვაჟაბერიძეს. ბევრი მაყოფილოს ტოვებ ამ ყველაფერს, მაგრამ მოკლედ თავი დამნაშავე იმ ამბავში, რომ მე ვარ ეთერში და მედიაში არის სწორედ ვაჟაბერიძე, მადლობა მას. არა მხოლოდ ამისთვის, ძალიან ბევრი საქმისთვის, რომელიც არა მხოლოდ მე ბევრს გავუკეთა ჩემს თაობაში. გავიდეთ რეკლამაზე. ჩვენ კომპანია ვიონის აღმასრულებელი გენერალური დირექტორი გვეყოლება სულ მალე პირდაპირ ეთერში. მინდა ძალიან ახლოს გაიცნოთ ახალგაზრდა ადამიანი, რომელიც საკმაოდ საინტერესო გეგმებით არის წარმოდგენილი. ანჯეი მალინოვსკის ინტერვიუ პირდაპირ ეთერში სულ რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. საქმიანი დილა ბრუნდება პირდაპირ ეთერში. მასპინძლობთ სტუმარს, რომლის სერვისითაც საქართველოს მასშტაბით 1,800,000 ადამიანი სარგებლობს. შეიძლება იუცხოეთ წელან წარდგენა ჩემი მხრიდან 2014 წლის 31 დეკემბრის მდგომარეობით საქართველოს წარმომადგენლობის საერთაშორისო კომპანიის ოპერაციებმა დაახლოებით 740 მილიონი ადამიანით დასახლებული ტერიტორია დაფარა, ერთიანად 222 მილიონი მობილურის მომხმარებელი დააფიქსირა და 56,024 თანამშრომელის დასაქმება. განახლებული და მთლად გუშინდელი ინფორმაციის მოძიება ბილაინის მსოფლიო ქსელზე გაგვიჭირდა, თუმცა ქართული ამბების დეტალურ გამოკითხვას რამდენიმე წამში შევძლებთ. დიახ, ანჯეი მალინოვსკის მასპინძლობთ, იგი კომპანია ბილაინის ჩემთვის წარდგენილი ვიონის გენერალური დირექტორია. იგი უკვე კომპანიას 1 წელიწადია ხელმძღვანელობს და მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს გაცილებით მეტი ანჯეი მალინოვსკის შესახებ და კომპანია ბილაინის და ვიონის გეგმებზე. Anjay, great to have you with us. Good morning. It's my pleasure is all mine, and I hope it will be during our interview as well. იმედი მაქვს ჩვენი ინტერვიუ სასიამოვნო წარიმართება. მოგვიყევით უფრო მეტი თქვენ შესახებ. თითქმის 1 წელია, რაც თქვენ ადგილობრივი ბილაინ კომპანიის წევრი ხართ, მოგვიყევით თქვენი წარსულის შესახებ. I joined this telco business in Georgia. მე შევერთი ამ ბიზნესს საქართველოში. Well, technology business. 6 წლიანი გამოცდილების შემდეგ ტექნოლოგიურ ბიზნესში. ასევე მე საქმიანობდი სხვა მიმართულებებით. ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ ონლაინ წამოწყებას ედექისა თავეში უკრაინაში. ეს არის ფეხსაცმელებისა და აქსესუარების კომერციული ბიზნესი, რომელსაც რამდენიმე ევროპული ფონდი უჭერდა მხარს ფინანსურად. ერთ-ერთი ყველაზე დიდი მხარდამჭერი იყო ბერლინში დაფუძნებული და უკრაინაში ეს ბიზნესი ფაქტობრივად ნულიდან წამოვიწყე. მე ჯერ კიდევ ვინარჩუნებ კონტაქტს ჩემს ყოფილ გუნდთან, მათ უნდათ რომ მე დაუბრუნდე უკრაინაში, თუმცა მე დაინტერესებული ვარ საქართველოში საქმიანობით. ისინი უკვე ჩამოვიდნენ საქართველოში, მათ მოეწონათ საქაურობა, როგორც ყველა სტუმარს, რომელიც აქ ჩამოდის. მოგვიყევით თქვენი პირველი შტაბ-ჭრილობების შესახებ, მას შემდეგ რაც შევერთით ბილაინის ქართულ გუნდს. I would divide this into kind of two sets of შემიძლია ჩემი შტაბ-ჭრილობები ორ ნაწილად დავყო. პირველი, როდესაც საქართველოში ჩამოვედი, საქართველოს გუნდი about to change the office. ოფისი ცვლიდა. The old setting to the new one that we reside at the moment. გადადიოდა ახალ ოფისში. You can go to my Facebook and თქვენ შეგიძლიათ გადახვიდეთ ჩემს Facebook-ზე და ნახოთ ოფისის ზოგიერთი ფოტო, რომელთაც ძალიან ვამაყობთ, რადგან ეს არის ჩვენი პირველი ოფისი, მას შემდეგ რაც კომპანიამ გამოაცხადა თავისი სტრატეგია ციფრულიზაციის შესახებ. ჩვენ აბსოლუტურად შევცვალეთ ჩვენი ოფისის სეტაპი, გვაქვს ერთი დიდი სივრცე, არ არსებობს მცირე ოფისები, მცირე საოფისო ფართები. ყველა ადამიანი მოქცეულია ამ ერთ გაშლილ სივრცეში, ყველა მათგანს აქვს შესაბამისი აღჭურვილობა და ჩვენ ვზრუნავთ მათ კომფორტზე. ეს აძლევს მათ შესაძლებლობას, რომ დარჩენ დიდი ხნის განმავლობაში ოფისში, იყვნენ პროდუქტიულები. ამასთან ჩვენ გვაქვს ადგილი იმისთვის, რომ წაუძინონ კიდევაც დღის განმავლობაში. თქვენ როგორც კომპანიის CEO გადასტურებთ, რომ თქვენს თანამშრომლებს შეუძლიათ დისტანციურად იმუშაონ, ისინი არ არიან ვალდებულნი ოფისში მოვიდნენ. დიახ, მე ვადასტურებ ამ ინფორმაციას, შევეცადე თავიდანვე ჩართული ყოფილიყავი თანამშრომლების შეკრების პროცესში. ეს ნიშნავს ძალიან ბევრს ახალმოსულებისათვის, ვინაიდან არ მჭირდება ადამიანები დატყვევებულნი
მიიღრან ბრჭყალებში ოფისში თუ კი ისინი შეძლებენ ამის და მიუხედავად რომ მომცენ შედეგები ჩვენ გვაქვს Wi-Fi-ის კავშირი შენობის გარეთაც შესაბამისად შესაძლებელია თუ კი ლეპტოპი აქვს თანამშრომელს მან იმუშაოს თქვათ ოფისის გარეთ მე არ ვაქცევდით ყურადღებას სად მუშაობენ ადამიანები რადგან მთელი მენეჯმენტის გუნდი საქართველოში აქცენტს აკეთებს ხარისხზე და იმ პროდუქტზე რომელსაც ვთავაზობთ მომხმარებლებს ასევე იმას როგორ უნდა აქციოთ ჩვენი მომხმარებლები უფრო ბედნიერებად არის თუ არა ეს მთავრესი გამოწვევა რომელიც საქართველოს ქართული გუნდის წინაშე დგას მე დარწმუნებული ვარ სხვა გამოწვევებიც არსებობს და იმაშიც დარწმუნებული ვარ რომ დღის წესრიგი რომელსაც უნდა მიხვდეთ დიდი მადლობა კითხვისათვის რადგან commercial activity ყოველ კომერციული საქმიანობა მოიცავს გამოწვევას ჩვენ ვართ მაღალ კომპეტენტური და კონკურენტუნარიანი საბაზრო და ბაზარი სადაც მოქმედებთ ეს ბაზარი არის მაღალ კონკურენტუნარიანი შესაბამისად ჩვენ გვიწევს მაღალი პროფესიონალიზმის შენარჩუნება იმისთვის რომ დავრჩეთ კონკურენტუნარიანები still we have this privilege ჩვენ გვაქვს იმის პრივილეგია რომ გამოვიყენოთ ჩვენი გამოცდილება სხვადასხვა ქვეყნებიდან და რა თქმა უნდა არსებობს გამოწვევები. გამოწვევები შეიძლება განვიხილოთ როგორც წინაღობები, მაგრამ ჩემი პირადი ხედვა მდგომარეობს იმაში, რომ გამოწვევა ჩვენთვის უფრო შანსია ვიდრე დაბრკოლება ვინაიდან თუ კი კონკრეტულ პრობლემას, კონკრეტულ საკითხს მიუდგებით. სწორად ეს გვაძლევს мотивაციას, ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ განვითარდეთ და პასუხი გავცეთ ყველა იმ გამოწვევას, რომელიც ჩვენს წინაშე იქნება. Just to keep up with the speed of the development of the business itself. ხი აუწყოთ ბიზნესის განვითარების პროცესს, როგორც ტექნოლოგიურად, ასევე პროფესიონალიზმის კუთხით. This too goes in line. Taking into consideration this. იმის გათვალისწინებით, I fully agree, absolutely. რა თქმა უნდა, მე გეთანხმებით, თქვენ impossible to predict. წინადადებაში შეუძლებელია იმის განსაზღვრა წინასწარ თუ რა შეიძლება მოხდეს მომავალში ტექნოლოგიური კუთხით რამდენად არის განვითარებული ქართული მარკეტი ამ მიმართულებით. თქვენ უკვე თითქმის 1 წლის განმავლობაში მოქმედებთ ამ ბაზარზე, რაც საკმაოდ ცელი პერიოდია იმისთვის, რომ გაანალიზოთ ლოკალური ადგილობრივი სიტუაცია. ჩვენ ჯერ კიდევ გვაქვს გამოწვევების ცალსახა და ადგილას დგას ქართული ბაზარი. ვიყვებით თუ არა განვითარების პროცესი. მე ჩემზე საკმაოდ დიდი შტაბეშლილობა მოახდინა It was 2015 2015 წლის კარტების სიმბარათების პენეტრაციის პროცესმა 140%. დაახლოებით 114%-იანი ზრდა იყო ამ მიმართულებით, თუ კი შევადარებთ ცენტრალურ ევროპის ქვეყნებს. თუ კი გავითვალისწინებთ იმ სიტუაციას, რომელიც ქვეყანაშია, განვითარების იმ მაჩვენებელს, რომელიც ქვეყანაშია, ჩემი აზრით, ეს სამციფრიანი ზრდის მაჩვენებელი გვიჩვენებს, რომ ქვეყანას გააჩნია უზარმაზარი პოტენციალი. Of what mobile communication is. მობილური კომუნიკაციების მიმართულებით, ვინაიდან სანამ მე აქ ვარ, მე მუდმივად ჩართული ვარ ინტერაქციებში ჩვენს მომხმარებლებთან ყველა პლატფორმაში. მუდმივად მოვუწოდებ მათ, რომ დამიმეგობრონ Facebook-ზე და მისვან ყველა კითხვას გააჩნიათ. და ძალიან ჩართული ვარ იმაში, რომ ყველას მივაწოდო სათანადო ინფორმაცია. ერთადერთი წინაღობა დაკავშირებულია იმასთან, რომ ქართული არის ძალიან ცუდი და კომუნიკაცია შემიძლია მხოლოდ ინგლისურად. ასაგებია თქვენი, როგორია თქვენი სამომავლო გეგმები და პროდუქცია, რომლის გამოშვებასაც აპირებთ ბილაინის ფარგლებში? ჩვენი სათაო ოფისიდან ამსტერდამიდან გვეწვივნენ წარმომადგენლები, ისევე როგორც ლონდონიდან და შემოგთავაზეს რამდენიმე პროექტი. მე საკმაოდ მოხარული ვარ, რომ ექნება იმ საშუალება გამოვაცხადო ეს პროექტები ახლო მომავალში, მათი წამოწყება. და
very well received by our customers. And გამოხმაურება ადამიანებისა დარწმუნებული ვარ რომ იქნება ძალიან კარგი. ამჟამად ჩვენ ადამიანების პლატფორმაში ჩართვის კუთხით ვართ საუკეთესო გუნდი ბიზნესში. პირველ რიგში აუცილებლად უნდა მივაწოდოთ მაღალი ხარისხის მომსახურება მომხმარებლებს. ეს არის აუცილებელი მობილური ინტერნეტის მიმართულებით, მობილური კომუნიკაციების მიმართულებით. ჩვენ ჯერ კიდევ მუშაობთ ამაზე. არსებობს რამდენიმე სურპრიზი, რომელიც დაგეგმილია, რომელსაც გავუზიარებთ საზოგადოებას მომავალში. ჩვენ დიდი სიამოვნებით ვიწვევთ კიდევ ერთხელ სტუდიაში. ჩემთვისაც დიდი სიამოვნება იქნება, რომ განვაცხადოთ თქვენი ეთერით ამ სურპრიზების შესახებ და ბოლოს შეიძლება ჩემი წარდგენა ცოტა დამაბნეველი იყო, მაგრამ რატომ Pirveli საქართველო რატომ მაინც და მაინც ეს და რა ვთქვათ ვიონი მე ვიცი ჩართული ვარ ბიზნესში და ვიცი თქვენ შესახებ ეს თუ არა ეს ვიონი თუ ეს არის Pirveli ეს ცოტათი დამაბნეველი შეკითხვაა შეიძლება პასუხი ცალსახა არ იყოს ორივე ამ შემთხვევაში არის პასუხი ვიონი არის პლატფორმა რომელიც განვავითარეთ ჩვენს ძალიან მაღალ პროფესიონალურ გუნდთან თანამშრომლობით და ეს არის ჩვენი კომუნიკაციის მთავარი საშუალება. სწორედ ამ პლატფორმას ვიყენებთ კონტენტისათვის, თქვენ შეგიძლიათ გადმოტვირთოთ ეს Android-ებისათვის და გამოიყენოთ მუდმივად. თავარი მახასიათებელი არის ის, რომ არის ძალიან მარტივად ხელმისაწვდომი პროდუქტი, შესაბამისად ეს არის ჩვენი პროდუქტის ნაწილი, მაგრამ ჩვენ ამავდროულად ვართ Pirveli and we partner with Vion, which was produced partneri ვართ Vionისა, რომელიც ლონდონში მაწარმოებს საკუთარ პროდუქციას. ჩვენ ორივე ბრენდთან თანამშრომლობთ და ჩემი აზრით ეს უნდა გაგრძელდეს. ძალიან საინტერესო იყო ჩვენთან ინტერვიუ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვეწვიეთ სტუმრად. Pirveli ჯორჯიას გენერალური დირექტორი დაგვირდა და აქვე ვამბობ აუცილებლად უმასპინძლებთ კიდევ ძალიან ბევრი სხვა ამბებით, რომელიც Pirveli საქართველოსგან წამოვა. ასე რომ დაგველოდეთ. ახლა გავალთ სულ მალე რეკლამაზე და მე დაგიბრუნდებით უკვე ჩვენი შემდეგი თემები. საქმიანი დილით ბექაბაციკაძესთან ერთად დავბრუნდით პირდაპირ ეთერში სამედიცინო მომსახურების ხარისხის და თანამედროვე მიდგომებზე უნდა ვისაუბროთ ჩვენს შემდეგ სტუმართან სამედიცინო უნივერსიტეტის პროფესორი ალექსი მახარაშვილი შემოგვერდა პირდაპირ ეთერში რომელიც ამავე დროს არის დიამედის სამედიცინო ხარისხის კონტროლის ხელმძღვანელი. მოგესალმებით ბატონო ალექსი. მადლობა სტუმრობისათვის. თქვენი თავი მინდა რომ წარუდგინოთ ჯერ მაყურებელს და დიამედი კლინიკა რომელსაც წარმოადგენთ ამავე დროს სამედიცინო უნივერსიტეტი. ორი მიმართულებით მუშაობთ. რა გეხებათ? მივესალმებ მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. როგორც აღნიშნეთ, კლინიკა დიამედში მე გახლავართ სამედიცინო საქმიანობის ხარისხის კონტროლის ხელმძღვანელი. დიამედი არის ესთეტიკური მედიცინის და ჯანმრთელობის ცენტრი. მისი ძირითადი მიმართულება არის თმის დიაგნოსტიკა, მკურნალობა, თმის გადანერგვა. დიამედში არის შეიქმნა კიდევ ასე ვთქვათ ამონო მომსახურების გარდა სხვა მიმართულების მომსახურებები, რომლებიც ასევე მოიცავს ამ სფეროს ესთეტიკურ მედიცინას, ეს გახლავთ დერმატოკოსმეტოლოგია, დერმატოლოგია, ფლებოლოგია, სტომატოლოგია, ფლებოლოგია არის მეცნიერება, რომელიც ვენების დაავადებას გულავს. უნივერსიტეტში არსებობს საკვალიფიკაციო პროგრამა დიპლომის შემდგომი განათლების ფარგლებში ექიმებისთვის საკვალიფიკაციო პროგრამა სპეციალობაში თმის ავტოტრანსპლანტაცია, რომლის ხელმძღვანელიც გახლავართ მე. ახლა თქვენ ბრძანდებით სამედიცინო ხარისხის კონტროლის ხელმძღვანელი. აი ამ ნაწილში რას მოიცავს ეს, რისი კონტროლი ხდება და რაზე გვაქვს საუბარი? მithod როდესაც კლინიკა ძალიან ბევრ უცხოელ სტუმარს მასპინძლობს საქართველოში და ამავე დროს ძალიან აქტიურად არის სამედიცინო ტურიზმის მიმართულებით განვითარებული. რა უნდა იყოს ყველაზე მნიშვნელოვანი კლინიკაში, რა მოთხოვნები არსებობს და თქვენი სტანდარტი რა შემდგომარეობს? ზოგადად, როდესაც საუბრობთ სამედიცინო სერვისებზე, ხარისხზე,
ეს სხვა ასე ვთქვათ ბიზნესისგან განსხვავებით ძალიან სპეციფიკური ბიზნესია სამედიცინო ბიზნესი. გარდა იმისა, რომ მას არეგულირებს ზოგადი კანონები მეწარმეთა შესახებ, არსებობს სამედიცინო რეგულაციებიც, არსებობს პაციენტის და ექიმის ურთიერთობა ეს სამედიცინო ეთიკის კოდექსით. გარდა იმისა, რომ ყველა ეს მიმართულება უნდა იყოს მოწესრიგებული, არსებობს ისეთი ურთიერთობები, რომლებიც მოითხოვს გარდა მაღალი კვალიფიკაციისა ექიმისა, განათლებისა, აუცილებელია, რომ ექიმის და ზოგადად დაწესებულების საქმიანობა ეფუძნებოდეს კეთილსინდისერების პრინციპს. მედიცინაში ეს ვთვლი, რომ ამოსავალი პრინციპია. ჩვენ თუ ლაპარაკობთ ხარისხზე, ხარისხი აისახება შედეგში ყოველთვის. და შედეგი მით უმეტეს ესთეტიკურ და პლასტიკურ ქირურგიაში, მედიცინაში არის დამოკიდებული არა მარტო იმაზე, თუ როგორ ასრულებს ექიმი ამ პროცედურას და აქ მნიშვნელოვანია პაციენტის მოლოდინიც. იმიტომ რომ ზოგადად მედიცინაში თუ არსებობს ტერმინი, რომ საჭიროა, ესთეტიკურ მედიცინაში არსებობს ტერმინიც, რომ მინდა პაციენტი აყენებს გარკვეულ მოთხოვნას, პაციენტი ხშირ შემთხვევაში, ესაც თავისებურებაა სამედიცინო საქმიანობის, რომ ჩვენი მომხმარებელი პაციენტი არის ნაკლებად ინფორმირებული ამ სფეროში. ხშირ შემთხვევაში დაბნეულიც. და ზუსტად აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ექიმის ჩართულობა. ექიმა უნდა იმოქმედოს თავის კომპეტენციით და კეთილსინდისერების ფარგლებში. აუცილებლად დავასრულებ ამას, იმიტომ რომ აუცილებელია ექიმმა მიაწოდოს სრულყოფილი ინფორმაცია პაციენტს, ამომწურავ იმის შესახებ, თუ რას უნდა ელოდოს მომენტული პროცედურიდან. მაშინ არის კმაყოფილი პაციენტი აღმოჩნდება, როცა მისი მოლოდინი ემთხვევა შედეგს. ამიტომ რო არ მოხდეს ეს აცდენა, თუ ვერ მივახცევთ იმას და არ გვაძლევს საშუალებას კონკრეტ პაციენტის ინდივიდუალური მონაცემები, რასაც ის ელოდება, ჯობია მას გადავაფიქრებინოთ ეს პროცედურა და არ შეპირდეს ექიმი იმაზე მეც რისი მიღწევა შეიძლება. ცოტა უცნაური მოსასმენი შეიძლება იყოს ექიმის და მით უმეტეს სამედიცინო კლინიკის წარმომადგენლის მხრიდან ასეთ შეფასება, თუმცა ჩემთვის სასიამოვნო მოსასმენია ეს იმ გამოცდილებით, რომელიც თქვენ გქონიათ, რამდენად ხშირად ხდება ამ მიდგომებით ხელმძღვანელობა, იმიტომ რომ მით უმეტეს საქართველოში ბოლო პერიოდში ბევრისგან მსმენია, რომ ექიმებთან მოხვედრას, თუნდაც ის ესთეტიკური მედიცინა იყოს, ყველაფერი ჯობია და უკვე არ არის საქმე კარგად. რა გამოცდილების თქვათ გაზიარება შეგიძლიათ, რას ვხედავთ დღეს ქართულ ბაზარზე და თქვენი აქცენტი რაზე კეთდება, როდესაც ამოსავალ წერტილად რეალურად იმას ისახავთ, რაზეც ახლა გვესაუბრებით, თუ არის კიდევ ჩვენი ამოსავალი წერტილი, რა თქმა უნდა, არის შედეგზე ორიენტაცია. შედეგზე ორიენტაცია. ყველა შემთხვევაში ჩვენთვის არის პაციენტის ინტერესი უმთავრესი. და ამის მისაღწევად, რა თქმა უნდა, ჩვენ კაცრად ვაკონტროლებთ იგივე ჩვენს სერვისებს, ვაქცევთ ყურადღებას პერსონალის კვალიფიკაციას. რეგულარულად ხდება მათი კვალიფიკაციის ამაღლება, რეგულარულად სტუმრობთ საერთაშორისო კონფერენციებს, კონგრესებს. ჩვენვე ვართ არაერთი საინტერესო სამეცნიერო ნაშრომის ავტორი. აქვე ვიტყვი, რომ ექიმი ყოველთვის უნდა იყოს თვითკრიტიკული. ანუ არადროს არ უნდა კმაყოფილდებოდეს იმითი, რაც მიღწეული აქვს დღეს. ყოველთვის უნდა, აი დღესაც მაგალითად მე ყოველი ოპერაციის მერე ვფიქრობ, შეიძლება თუ არა მისი უკეთ შესრულება. ექიმი უნდა ვითარდებოდეს, ასე ვთქვათ, თანამედროვე მედიცინის პროგრესთან ერთად და აქტიურად უნდა იყოს ჩართული. სამეცნიერო აზროვნება და აქტივობა მე ვთვლი, რომ აუცილებელია სამედიცინო სერვისის განვითარებისთვის. ბატონო ალექსი, გამოცდილებიდან გამომდინარე, რომ ეს თქვენ დაგიგროვდათ 23 წლიანი, ხო, ქირურგიაში 15 წელი თმის გადანერგვის მიმართულებით, საქართველოში თვითონ როგორ ვითარდებოდა ეს მიმართულება? თქვენ თქო საფუძვლებში იყავით ამ ყველაფრის და როგორ განვითარდა მსოფლიოში? თმის გადანერგვის ტექნოლოგია. თქვენ ახსენეთ, რომ მიყვებით არის საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება. თვითონ კლინიკა დიამედი რეალურად ქართული, თქვათ, გარემოდან გამომდინარე, ყველა იმ სიახლის გამზიარებელი დღევანდელ რეალობაში. კლინიკა დიამედი მართალია როგორც ასეთი
სუბიექტი დიდი ხანი არ რაც შეიქმნა, მაგრამ შეიქმნა იმ გამოცდილი და კვალიფიციური ექიმთა გუნდის ბაზაზე, რომელიც ამას ახორციელებს მრავალი წლის განმავლობაში. აღნიშნეთ ჩვენი გამოცდილება 15 წლიანი პრაქტიკაა. ნუ ჩვენაც მოღვაწეობა დავიწყეთ ამ სფეროში პირველი კლინიკა მოსკოვში შევქმნით, შემდეგ იყო 2005 წელს ჰიალაინი კლინიკა, რომელიც შევქმნით და მომამზადეთ პერსონალი, ძირითადი ნაწილი კადრების და ნუ აი ახლა განვითარების ამ ევოლუციის გზაზე შეიქმნა კიდევ ერთი კლინიკა, ასევე ხალბატონია პაპასკირის მიერ დიამეტი, რომელიც ალბათ იძლევა უფრო მეტ საშუალებას, რომ გაფართოვდეს ესთეტიკური მომსახურების სფერო, თუნდაც ის, რომ არ იყოს მხოლოდ მის გადანერგვა და ეს იყოს ჩართული კომპლექსში სხვა, ასე ვთქვათ, ესთეტიკურ პროცედურებთან ერთად. იმიტომ რომ პაციენტი ხშირად ეს ინიციატივა პაციენტისგან მოდის, როცა იკეთებს ერთს, მის უმეტეს ესთეტიკურ მედიცინაში ასეა, მას სურვილი უჩნდება, რომ მოიწესრიგოს სხვა მიმართულებებით. ამას ჩვენ ადრე ვერ თავაზობდით, სრულფასოვნად ეხლა შეგვიძლია რომ კომპლექსში შევთავაზოთ ეს მომსახურება. სამედიცინო ტურიზმს რაც შეეხება, ანამაც ახსენა, როდესაც განვითარებული რითი ვართ, ეს თქო კონკურენტულები საერთაშორისო ბაზარზე. მე სრული პასუხისმგებლობით შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოს თმის ტრანსპლანტაციაში არის რეგიონალური მნიშვნელობის და საქართველოში იგივე ჩვენს კლინიკაშიც როგორც სრულდება ეს პროცედურა, ეს არის თანამედროვე მოწინავე ტექნოლოგიები. მე შემიძლია ვთქვა, რომ რაღაც სადღაც უკეთესად ვინმე ამას ვერ შეასრულებს. ეს მთავარი ამოსავალი პრინციპი ტურიზმის არის და სამედიცინო მომსახურების ხარისხი, როგორც ვამბობთ, ხარისხი არის მაღალი, შემდეგი განსაზღვრელი ფაქტორი ის არის, რომ ფასი ბევრად დაბალია საერთაშორისო ბაზართან შედარებით ევროპაში, ამერიკაში და მესამე სამედიცინო ტურიზმის განვითარების პირობა ის არის, რომ ქვეყანა უნდა იყოს საინტერესო და უსაფრთხო პაციენტისთვის, რომ წავიდეს იმ ქვეყანაში და მიიღოს მომსახურება. და სპეციფიკა კიდე ჩვენი მომსახურების, ანუ თმის გადანერგვის ის არის, რომ ფაქტურად არ აქვს რეაბილიტაციის პერიოდი. თმის გადანერგვის მეორე დღესვე შეუძლია პაციენტმა და იმოგზაუროს და სამედიცინო ტურიზმისთვის ესაც ფიზიკური აქტივობა შეიძლება ოპერაციიდან მეორე დღეს. აქტივობას ახლა ჩვენ არ ვამბობთ, რომ მეორე დღეს შეუძლია ფიტნესი, მაგრამ რაღაც გარკვეული რამდენიმე დღეს ძიმე ფიზიკური დატვირთვა ეკრძალება, მაგრამ შრომის უნარს არ კარგავს და აბსოლუტურად ბატონო ალექსი, გასაგებია თქო მიდგომა ალბათ ყველა პაციენტთან ინდივიდუალურია, ხო? შეიძლება კურნალობის ერთი ტექნოლოგია, მაგრამ ყველაზე ინდივიდუალურად ვრცელდება. არის თუ არა მდგომარეობა, როდესაც ანამიკითხართ, აი გამოუვალი მდგომარეობა ადამიანები, ვისაც თქვათ არ უშველის ის სამედიცინო ტექნოლოგიები, რომელიც დღეს დანერგილია. რა თქმა უნდა, მე თავშევი აღვნიშნე, რომ და ყველა ექიმი უნდა იყოს შედეგზე ორიენტირებული და ყველა პაციენტი ინდივიდუალურია და ინდივიდუალურად უნდა მიუდგეთ. მე ჩვენ მას უნდა შევთავაზოთ ის კონკრეტულ შემთხვევაში რისი მიღწევა შეიძლება. არსებობს იგივე კონკრეტულად ჩვენ სფეროს რო შევეხოთ, გამელოდებაში 7 ხარისხი არსებობს. ახლა მე 7 ხარისხი ხშირ შემთხვევაში არ იძლევა იმ საშუალებას, რომ დავაკმაყოფილოთ პაციენტის მოთხოვნები. რა თქმა უნდა, ეს უნდა განსაზღვროთ და სრული ინფორმაცია მივაწოდოთ პაციენტს. არის შემთხვევა დააგვიანა ვიღაცა მკურნალობა თუ აი ინდივიდუალური ფაქტორი არის ყველაფერი ანუ აქ უნდა შევაფასოთ რა საჭიროება და შესაძლებლობა რა გვჭირდება აი მარტივად რო თქვა რამდენით მაგვჭირდება რომ გადავნერგოთ რომ შედეგი მივიღოთ და რამდენით მის მარაგი აქვს დარჩენილი პაციენტს ხო არ შეიძლება როდესაც 80% გაცვენილია 20% დარჩენილი ამ 20%-დან დავფაროთ ის 80% ისე რომ როგორც ქონდა მას გაცვენამდე იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში პაციენტი კიდევ მეორე არაინფორმირებულია დაბნეულია და სურვილები აქვს ასე ვთქვათ მოჭარბებული თავად იქნის არასწორ მოლოდინებს ნუ იქნა გამომდინარე რომ მოლოდინი და ჩვენ უნდა დავაყენოთ სწორ გზაზე ასე ვთქვათ და თუ პაციენტს დააკმაყოფილებს ის რაც იმ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ ნუ მაშინ გასაგებია თუ შეიძლება ჩავუტარდეს ოპერაცია რა თქმა უნდა მხარეების შეთანხმება ჩვენ ვალდებული ვართ აუხსნათ რა შედეგს ველოდოთ
პაციენტი გადაწყვეტავს, აწყობს ეს შედეგი თუ არ აწყობს. მაგრამ არის ისეთი შემთხვევები, როდესაც უკვე ჩვენც დარწმუნებული ვართ, რომ შედეგი იქნება მაქსიმალურად კარგი და შეიძლება პაციენტს კიდეც გარკვეულწილად ვიმუშაოთ იმაზე, რომ დავითანხმოთ. ეს რა შემთხვევაში ერთი მაგალითს მოვიყვან, თუ გაქვს დრო. ყავდა პაციენტი, იყო ეს სირიიდან სხვათა შორის და რამდენიმე წლის წინ, რომელიც 40 დღის ასაკში დაიწვა აკვანში და ნახევარი თავი დამწვარი იყო, რა თქმა უნდა, იქნა თმა არ იყო და ატარებდა პარიკს 40 დღის წლის ასაკში მოგმართა. ჩვენ რა თქმა უნდა ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობთ ნაწიბურების თმის გადანერგვაზე, ქალბატონ დეა პაპასკის დისერტაციაც აქვს დასული და ეს უნიკალური დისერტაციო ნაშრომია. ჩვენ აუხსენით, რომ შეიძლება გაკეთდეს თმის გადანერგვა და საკმაოდ კარგი შედეგიც მივიღოთ. მაგრამ პაციენტი იყო მრავალ კლინიკაში, საზღვარგარეთაც, რუსეთშიც, საზღვარგარეთია პრინციპში და უბრუნებოდნენ ყველა, რომ ეს არ შეიძლება ნაწიბურში თმის გადანერგვა არ ამოვა და შემდეგ თავაზობდნენ სხვა, უფრო ეს დამაზიანებელ და ესეთი მეთოდებს და წელიწად ნახევარი დაგვჭირდა მასთან მუშაობა იმისთვის, რომ პაციენტი დაგვერწმუნებინა. ჩვენი ინტერესი ის იყო, რომ არ დაეზიანებინა მასის რაც ჰქონდა და მე შემდგომში გადანერგვაც ვეღარ მოხერხდებოდა. Ну, а ესეთ შემთხვევაში ჩვენ როდესაც დარწმუნებული ხარ უკვე, რომ აქ შედეგი არის, პაციენტი პირიქით დაბნეულია, უნდა დააყენოს სოროქსალზე და გადავნერგეთ, შედეგი მართლაც კარგია, კაცმა მოიხადა პარიკი და დღეს მეგობრობთ ჩვენ ოჯახებით შეიძლება ითქვას. სირი ახსენეთ, 35-ზე მეტი ქვეყნიდან ყავთ, რამდენსაც ჩემთვის არის ცნობილი, თქვენ ძირითადად პაციენტები, უფრო რომელი ქვეყნები არიან დაინტერესებული? ძირითადად არის პოსტსაბჭოთა სივრცე, ევროპა, ამერიკიდანაც და ხანდახან ისეთი ქვეყნიდან. რა ფორმით ხდება კომუნიკაცია ამ შემთხვევაში და როგორ ახერხებთ, რომ თქვა წინასწარ რაიმე ფორმით ინფორმაცია მიაწოდოთ? ძირითადად სოციალური ქსელით, ინტერნეტით, სოციალური ქსელით. და ნუ ეხლა მე გახლავართ ამასთანავით მის აღდგენითი ქირურგიის საერთაშორისო საზოგადოების წევრი, რომელიც ამერიკაში ფუნქციონირებს და იქაც არის ჩემი ინფორმაცია განთავსებული, ნუ ძირითადად ინტერნეტით, ინტერნეტ საშუალებით. ბატონო, თქვენს საქმე ვიტყვი, რომ კიდევ ყველაზე მნიშვნელოვანი ესეთი ძლიერი ფაქტორი ნდობის არის კიდევ პაციენტი, ყოფილი პაციენტი და ეს შემდეგ უკვე აი მაგალითად ომანის რესპუბლიკიდანაც ყოლია პაციენტი და ჩვენ დაგასაკვირად და მე შემდეგ უკვე იმას მოვა კიდევ რამდენიმე, ასე აგივე ავსტრიიდან რაღაცა მოიძია, ოჯახი ყოფილა ეს. ბატონო ლექსი, თქვენს სამედიცინო უნივერსიტეტის საქმიანობას რომ გითხრათ მიმართულება, რომელსაც თქვენ ხელმძღვანელობთ, დაინტერესება სტუდენტების, მომავალი ექიმების არის თუ არა მზარდი ამ წლების განმავლობაში? ჩვენი პროგრამა არის ექიმებისთვის. საქართველოში ჯერჯერობით თმის გადანერგვა არის ქირურგი, ზოგადი ქირურგების და პლასტიკური ქირურგების კომპეტენცია, ჯერ ალბათ ახლო მომავალში მხოლოდ პლასტიკური ქირურგების კომპეტენციაში დარჩება. და მაგრამ ძირითადად ჩვენ გვაკითხავენ მსმენელები, კურსანტები ასევე სხვა ქვეყნებიდან, საზღვარგარეთიდან. კომპეტენციები უფრო გაფართოებულია. მაგალითად, იგივე უკრაინაში, მოლდოვაში, დერმატოლოგების კომპეტენციაში შედის თმის გადანერგვა, ამერიკაშიც, თუმცა ამერიკაში დერმატოლოგის თვითონ კვალიფიკაცია სხვა არის, იქ სხვა მომზადების პროგრამას გადიან, იქ არის დერმატოქირურგიაც, დერმატოლოგები ასრულებენ ყველა იმ ქირურგიულ ოპერაციას, რომელიც ტარდება კანზე, იგივე თავისი ონკოლოგიური დაავადებებითაც კი. ასე რომ ჩვენთან დერმატოლოგიის დეფინიცია უფრო შეზღუდულია, მათ ფართო ქირურგიული ოპერაციების კვალიფიკაცია სამწუხაროდ არ აქვთ საქართველოში ჯერჯერობით. და თმის გადანერგვა კიდევ მოგახსენებთ, რომ არის სუფთა ქირურგიული манипуляция. რთული ტექნოლოგიური პროცესია, ამასთანავე ეს პაციენტისთვის არის ადვილი გადასატანი და ერთი შეხედვით ასე გამოიყურება, მაგრამ ეს არის რთული ტექნოლოგიური პროცესი. ხდება ასე, ხშირ შემთხვევაში შეიძლება ქართულობსაც ელოდონ, თუ კი ეს არის, როგორც თქვენ აღნიშნეთ, არაპატიოსანი მიდგომით. მარტო არაპატიოსანი არა, ეხლა ეს არის მედიცინა, სამედიცინო მომსახურება. მედიცინა არ არის აბსოლუტური მეცნიერება, მას აქვს ყველა სამედიცინო ჩარევას აქვს თავისი რისკები, შეგართულება, გამოსავალი. ასე რომ ექიმი რომელიც პაციენტს აძლევს გარანტიას რომ მე შემოგცემ 100%-იან გარანტიას რომ ყველაფერი კარგად იქნება
ну მე ვერ ვენდობი ასეთ ექიმს პირდაპირ გეტყვით, ეს ალბათ რაღაც სხვა მიზნებს ემსახურება, იმიტომ რომ პირიქით არსებობს დოკუმენტი სავალდებულო წერილობით თითქმის პაციენტის იმ პროცედურაზე, რომელსაც შენ მას უტარებდა. აუცილებელია, რომ პაციენტი მაქსიმალურად ინფორმირებული იყოს ყველა შესაძლო გართულებაზე. მაგრამ ინდივიდუალური ფაქტორებიც განაპირობებს ამ ყველაფერს. ახლა არის რაღაც პროცენტული გამოსავალი რაღაც გართულებს, რომელიცაც ექიმი რაც არ უნდა ვირტუალურად შეასრულოს პროცედურა, შეიძლება ვერ აიცილოს თავიდან. ამიტომ მე ასეთი შემთხვევების არსებობას გისურვებთ და წარმატებებს თქვენ და კლინიკა დიამეთ სამედიცინო ხარისხის კონტროლის ხელმძღვანელი ალექსი მახარაშვილი გსტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. მადლობა მას საინტერესო ინფორმაციებისთვის. მცირე სარეკლამო პაუზა გვალდება წინ, რა თქმა უნდა გრძელვადიანი ამინდის პროგნოზის ფონზე. გავიგოთ როგორი დღეები იქნება, მით უმეტეს უქმეები მოდის სულ მალე და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. ეკონომიკის მდგრადი განვითარების სამინისტროს სააგენტო საწარმოო საქართველოში გაკვეთით უძრავი ქონების სერვისების გლობალურმა კომპანიამ საქართველოში არსებული მსხვილი საპრივატიზაციო ობიექტების ბიზნეს გეგმები მოამზადა. პროექტმა ჯამში 7 საპრივატიზაციო ობიექტი მოიცვა, მათ შორის ახტალის გამაჯანსაღებელი გოდერძის სამთო, ლიბანის სპაკურორტები და ასე შემდეგ. ეს ჩამონათვალი სრული არ არის და არც პირველადია. საერთო სტრატეგიაზე და ხედვაზე ვისაუბრებთ უკვე ლიკა ქარდავას რუბრიკაში. ლიკა დღეს ლიზა თავდუმაძე საწარმოო საქართველოში ინვესტიციების მოზიდვის დეპარტამენტის უფროს მასპინძლობს. მივესალმები მათ. ლიკა დილა მშვიდობის. მივესალმები მაყურებელს. ინვესტიციების მოზიდვა, ასე ვთქვათ, ეკონომიკური ზრდის ერთ-ერთი მთავარი წინაპირობაა. როგორც ჩვენთვის ცნობილია, ტურიზმი წლიდან წლამდე აქტიურად იზრდება, საკმაოდ დინამიური სფეროა და შესაბამისად ტურიზმის ზრდას უნდა მოსდევდეს ტურისტული ინფრასტრუქტურის განვითარება და ასევე უძრავი ქონების განვითარება, ასე ვთქვათ, თავისი სხვადასხვა მიმართულებებით. იმის შესახებ თუ რა გამოწვევების და რა ასე ვთქვათ შესაძლებლობების წინაშე დგას საინვესტიციო სექტორი, ამის შესახებ ჩემი სტუმარი, აწარმოე საქართველოს ინვესტიციების მოზიდვის დეპარტამენტის ხელმძღვანელი გვესაუბრება. დიდი მადლობა ლიზა, რომ ხარ ჩვენთან სტუმრად. და ისაუბრებ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის ასე ვთქვათ ინვესტიციების ხელშეწყობა, რომელიც ქვეყანას სჭირდება, რომელიც უძრავი ქონების სექტორს სჭირდება, ტურიზმის განვითარება სჭირდება. რა ეტაპზე ეს მიმართულება თქვენთან სააგენტოში და რა არის ის მთავარი, ასე ვთქვათ, აჯენდის შემადგენელი ნაწილები, რაზეც ამ ეტაპზე თქვენ მუშაობთ? მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. მადლობა მოწვევისთვის პირველ რიგში. როგორც მოგეხსენებათ, აწარმოე საქართველოში სააგენტოს 2017 წელს შეუერთდა Invest in Georgia სააგენტო. შესაბამისად, ეს კომპონენტი მოექცა ამ სააგენტოს ქვეშ. ჩვენი მიმართულება მუშაობს როგორც ინვესტიციების მოზიდვაზე, ასევე პროექტების განხორციელებას
გაუცელების პერიოდში მხარდაჭერასაც უწევთ ნებისმიერ ინვესტორს, ნებისმიერ სექტორში მოღვაწეს. რაც შეეხება უძრავ ქონების მიმართულებას, საერთაშორისო კომპანიამ გოლიერსმა გაგვიკეთა კვლევა, რომელმაც გამოყო კონკრეტული საინვესტიციო პროექტები. თქვენ როგორც მოგეხსენებათ, გვაქვს ჩვენ საკმაოდ დიდი პოტენციალი უძრავი ქონების მხრივ. ეს არის ბალნეოლოგიური კურორტები, ეს არის სამთო სათხილამურო კურორტები. შესაბამისად, ამ კუთხით ჩვენ საკმაოდ აქტიურად მუშაობთ. ასევე როგორც იცით, უცხოელი ასე ვთქვათ, ვიზიტორების რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება და 2017 წლის მონაცემით ამან შეადგინა 7.600.000 ვიზიტორი, რომელსაც ასე ვთქვათ, ჭირდება საკმაოდ განვითარებული ინფრასტრუქტურა, ახალი სასტუმროები და ასე შემდეგ. შესაბამისად, ამ კუთხით ჩვენ აქტიურად ვართ ჩართულები. ძალიან კარგი, ლიზა, თქვენ ახსენეთ საპრივატიზაციო, საინვესტიციო ობიექტები, რომელზეც შედგა მუშაობა აწარმოეს საქართველოსა და გოლიერს ჯორჯიას შორის. როგორ ფიქრობთ, ამდენად მნიშვნელოვანია, რომ ყველა საინვესტიციო პროექტს ახლდეს თან თავში ბიზნეს გეგმა, განვითარების სტრატეგია, საინვესტიციო წინადადებები და რამდენად დაგეხმარათ ესეთი, ასე ვთქვათ, თანამშრომლობა აი ამ პროექტების უკეთ პოზიციონირებაში, ასე ვთქვათ, ინვესტორების რადარში, ინტერესის რადარში რომ მოხვედრილიყო ეს ყველაფერი. რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ რა თქმა უნდა შიდა მოკვლევებს პერიოდულად ვაკეთებთ ყველა სექტორთან მიმართებაში, მაგრამ საერთაშორისო კომპანიების მიერ რომელთაც უფრო მეტი გამოცდილება აქვთ ამ კუთხით, რომ გვაჩვენან მთლიანი სურათი, სად ვართ, რა სტრატეგია ჩვენი, როგორი უნდა იყოს უფრო სამომავლოდ, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია და ასევე ის კონკრეტული პროექტები, რომელიც გამოიყო და ამ კვლევის ზოგადად პრინციპი როგორიც არის, რომ კვლევის შედეგად ჩვენ ვღებულობთ კონკრეტულ საინვესტიციო პროექტებს, რომელსაც თავისი ბიზნეს გეგმა აქვს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ კონკრეტულად ხდება იდენტიფიცირება. გასაგებია, ლიზა, თუ შეგვიძლია დავასახელოთ, რომელ პროექტებზე და რომელ გეოგრაფიულ არეალებზე არის უფრო მაღალი ინტერესი ინვესტორების მხრიდან, თუ შედგა უკვე რაიმე სახის გარიგებები, აი ამ წარდგენილ საპრივატიზაციო ქონებებზე და რა იგეგმება აი ამ მიმართულებით უახლოეს პერიოდში, საშუალო მოკლე და საშუალო ვადიან პერიოდში. რა თქმა უნდა, ინტერესი, როგორც იცით, ინვესტიციების მხრივ ზოგადად საქართველოში საკმაოდ მაღალია. 2017-ში ჩვენი უცხოური პირდაპირმა ინვესტიციამ 1.8 მილიარდს გადააჭარბა, რომელიც საკმაოდ მაღალი მაჩვენებელია და ეს ნიშნავს იმას, რომ საქართველოს ზოგადად მნიშვნელოვანია უცხოური პირდაპირ ინვესტიციების განხორციელების კუთხით. ამაში რა თქმა უნდა ხდება უძრავი ქონების მიმართულებაც მათ შორის და შესაბამისად, როგორც აღვნიშნე, ეს გეგმა არის ის, რომ რა თქმა უნდა თბილისი და ბათუმი რა თქმა უნდა გამოიყოფა ამ თვალსაზრისით, იმიტომ რომ მიწოდების ასე ვთქვათ დონე უფრო მაღალია სასტუმროების რაოდენობიდან გამომდინარე. დღეს საქართველოს მასშტაბით 2017 წლის მონაცემებით სასტუმროების მხრივ 27,333 ნომერი ფიქსირდება. და ის ტენდენცია, რაც დღეს ჩვენ გაგვეჩნია, ის მზარდი ტენდენცია, გვიჩვენებს, რომ 2021 წლისთვის ჩვენ ალბათ 6,700-ზე მეტი ოთახი დაემატება, ანუ ნომერი დაემატება სასტუმროების მხრივ. ეს ნიშნავს იმას, რომ როგორც მოთხოვნა იზრდება, ასევე მიწოდების კომპონენტი. გასაგებია. რაც შეეხება უშუალოდ ინვესტორების მოზიდვას და მათთან მუშაობას, თქვენი სააგენტო რა არხებს იყენებს, ასე ვთქვათ, მათ მოსაძიებლად, მათთან ეფექტიანი კომუნიკაციის დასამყარებლად და უახლოეს პერიოდში თუ გქონდეთ აქტივობები აი ამ პროექტების წარსადგენად და როგორი გამოხმაურება და შედეგები მოყვა ესეთ აქტივობებს. ჩვენ ზოგადად, როგორც აღვნიშნე, ინვესტიციების მიმართულება შეუერთდა სააგენტო აწარმოებს საქართველოში. ჩვენ გვაქვს ჩვენი გეგმა, რომელიც მოიცავს იმას, რომ გავაკეთოთ კიდევ დამატებითი კვლევები არა მარტო უძრავი ქონების განხრით, არამედ სხვა სექტორებში, რომ კიდევ ახალი პროექტების იდენტიფიცირება მოხდეს. რა თქმა უნდა, ჩვენ ამითი არ შემოვიფარგლებით, ასევე გვაქვს გეგმა, რომ უფრო მჭიდროდ ვითანამშრომლოთ კერძო სექტორთან და გულისხმობს ეს თანამშრომლობა კერძო სექტორთან. მოგეხსენებათ, რომ არის კიდევ პროექტები, გარდა იმისა, რასაც ჩვენ ვამუშავებთ, რომელზეც მუშაობს კერძო სექტორი და
რა თქმა უნდა, ყველა პროექტი ვერ იქნება სახელმწიფოს კუთხით მნიშვნელოვანი, მაგრამ ის პროექტები, რომელსაც ექნება საკმაოდ პოზიტიური ზეგავლენა, როგორც ეკონომიკური, ისე სოციალურ მდგომარეობაზე ქვეყნის, ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი მხრიდან, რომ ამ მიმართულებასაც უფრო მჭიდროდ ვემუშაოთ და დაუჭიროთ მხარი. რაც შეეხება ღონისძიებებს, ჩვენ გვაქვს რამოდენიმე მიმართულება, არის კონკრეტული ფორუმები, რომელზეც ვიღებთ მონაწილეობას, ჩვენი კვლევების შედეგად და საინვესტიციო პროექტების არსებობის შემთხვევაში უკვე მივდივართ ამ პროექტებით, მიყვავს კერძო სექტორიც ასევე. ეს ერთ-ერთი მექანიზმია ჩვენი მხრიდან მათ დასახმარებლად და ასევე გვაქვს ასე ვთქვათ roadshow-ები, როდესაც კონკრეტული კომპანიების ტარგეტირებას ვაკეთებთ, მათთან კომუნიკაციას ვამყარებთ, მივდივართ, ჩავდივართ, ვაცნობთ ჩვენ პოტენციალს, მათ შორის ამ პროექტებს. და ამ პროცესში მონაწილეობს როგორც სახელმწიფო პროექტები, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლებსაც შეუძლიათ, რომ წარადგინონ თავისი წინადადებები, საინვესტიციო წინადადებები, ლიზა. რაც შეეხება ფორუმებს, აი მაგალითად ახლა ხანს გქონდა აპრილის თვეში დუბაის ყოველწლიური საინვესტიციო ფორუმი, რომელზეც იყო წარმოდგენილი საქართველოს თავისი სტენდით, შესაბამისად ყავდა წაყვანილი კერძო სექტორიდან კომპანიები და ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ მხარდაჭერა მათთვის. რაც შეეხება კონკრეტულად, როცა ჩვენ საუბრობთ ტარგეტირებას და ჩვენ კონკრეტულად მივდივართ, ამ შემთხვევაში ჯერჯერობით გვაქვს ის პროექტები, რომელიც სახელმწიფო პროექტებია, რომელზეც ჩვენ მუშაობთ და ვავლენთ ახალ საინვესტიციო წინადადებებს, მაგრამ ანუ გეგმა რაც გვაქვს კიდევ უფრო გაღრმავება ამ თანამშრომლობის არის, რომ მათ მიერ საინტერესო მნიშვნელოვან პროექტებს დავეხმაროთ, რომ განხორციელდეს. ბატონო ლიზა, თქვენ ახსენეთ ბალნეოლოგიური კურორტების განვითარების მიმართულება, სპა, ასე ვთქვათ, კონცეფციის კურორტების განვითარების მიმართულება. მინდა აი ამ თემას ჩაუღრმავდეთ, რამდენად არის ინვესტორების მხრიდან ინტერესი, აი ესეთი პროფილით არსებული, ასე ვთქვათ, ქონებებში ინვესტირების კუთხით და რა გამოწვევების წინაშე დგას აი ეს მიმართულება. ზოგადად უძრავი ქონების კუთხით მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ დიდი აქტიურობა გვაქვს, ანუ ინვესტორების მხრიდან და ინტერესი. აი კოლიორსის შედეგად უკვე ის საინვესტიციო წინადადებები, რომელიც ჩვენ მივიღეთ, მათ შორის ლიბანი უკვე აუქციონზე იქონდა სახელმწიფო ქონების ეროვნულ სააგენტოს გატანილი და შესაბამისად ეს პროექტი გაიყიდა. ახლა გამოცხადებული აუქციონი ახტალის პროექტის გასაყიდად, რომელიც თუ არ ვცდები 19 ივნისისთვის მთავრდება. ანუ ეს პროექტების ასე ვთქვათ იდენტიფიცირება მოხდა სულ რამოდენიმე თვის წინ და შესაბამისად ეს სურათი უკვე იმას გვეუბნება, რომ ინტერესი საკმაოდ დიდია ინვესტორების მხრიდან. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს უკვე ასე ვთქვათ ის პროექტები, რომლებზეც გარიგება შედგა, საშუალო ვადიან პერიოდში დაიწყება მათი განვითარება და ინვესტორები თავის ვალდებულებებს, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეულ რეგლამენტირებულ დროში შეასრულებენ. რა თქმა უნდა, როცა ჩვენ სახელმწიფო ქონებებზე ვსაუბრობთ, მათ შორის აი ამ პროექტებზე, რომელიც მე აღვნიშნე, აუქციონით გადის და გარკვეული პირობებით საინვესტიციო ვალდებულებებით. შესაბამისად, ეს ვალდებულებები ორივე მხრივ არის დასაცავი. შესაბამისად, უნდა ველოდოთ კურორტების სახლებურ განვითარებას. სხვა შემთხვევაში სახელმწიფო ქონება ინვესტორს ვერ გადაეცემა, აქ არის საუბარი იმ საინვესტიციო ვალდებულებებზე, რაც გულისხმობს პროექტის განხორციელებას. კი ბატონო, ძალიან კარგი. ლიზა, კიდევ ერთი ბოლო მნიშვნელოვანი შეკითხვა. რა არის ის მთავარი, ასე ვთქვათ, მოტივატორები და კრიტერიუმები, რითაც თქვენ აინტერესებთ ინვესტორებს? რას ეუბნებით ინვესტორებს? რატოა საქართველოში, საქართველოს უძრავ ქონებაში და ტურიზმის სექტორში ინვესტირება მნიშვნელოვანი და რა უკუგებას ელიან ისინი, როგორც მატერიალურს, ასევე არამატერიალურს? ზოგადად ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ დიდი ცვლილებები შევიტანეთ ჩვენ საკანონმდებლო სისტემაში და შესაბამისად საგადასაღადო პრინციპები, რომელიც დღეს საქართველოში მოქმედებს, სხვადასხვა ბევრი საინვესტიციო ხელშემწყობი მექანიზმები, თუნდაც აი ეს ქონების თვალსაზრისით, აი ეს მხარდაჭერა, რომელიც ყველა ინვესტორს გააჩნია საქართველოში და არა მარტო ვთქვათ ეს აღიარებული იქნა ჩვენი შიდა შეხედულებებიდან გამომდინარე, არამედ იმ საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, რომლებიც ამბობენ, როგორც არის ვთქვათ მსოფლიო ბანკი და ასე შემდეგ, რომლებიც ამბობენ, რომ ბიზნესის კეთება საქართველოში საკმაოდ იოლი, მარტივია და რეიტინგების კუთხით ჩვენ საკმაოდ მოწინავე რიგებში ვიმყოფებით. ძალიან კარგი. არის რაიმე გამოწვევები,
არიან წინააღმდეგობები, რასაც ისინი ასახელებენ და რასაც უნდა იმუშაოს ხელისუფლებამ, კერძო სექტორმა, თუ შეგვიძლია დავასახელოთ ამ მიმართულებით. ეს საკმაოდ აქტიურად მიმდინარე პროცესია ყოველთვის, იმიტომ რომ გარკვეული ცვლილებები საკანონმდებლო იქნება თუ სხვა მხრივ, რა თქმა უნდა, ხორციელდება გამომდინარე იმ კონკრეტული რაღაცა წინააღმდეგობებიდან, რომელსაც ჩვენ ან ინვესტორი აწყდება, რა თქმა უნდა, ეს სახელმწიფო ინტერესების დაცვით. ძალიან კარგი. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან სტუმრად. წარმატებებს გისურვებთ საინვესტიციო მიმართულებით თქვენს ქვეყანასაც და უწევი ქონების სექტორსაც. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დღისი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. მადლობა ლიკა ქარდავას და მის სტუმარს წარმატებები აწარმოეს საქართველოში ამ პროექტს და კიდევ უფრო მეტი ინვესტიციის მოზიდვის შესაძლებლობა საქართველოს, რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტი ინვესტიციით და საინტერესო ინვესტორების ფონზე. ჩვენ წინ გველოდება ძალიან საინტერესო ამბები, მათ შორის საქმის კურსის დღევანდელ ეთერში. ბექა ბაციკაძე დაბრუნდა, გვაქვს შესაძლებლობა რომ მასთან ერთად დავაანსოთ დღევანდელი ეთერი, რომელსაც დათო ჯალაღონიასთან ერთად გაუძღობა. ბექა, რა მოგვიზადეთ დღევანდელი ეთერში? დღეს საინტერესო ეთერი გვექნება გუშინ უნდა გვესაუბრა საჯარო და კერძო პარტნიორობის შესახებ კანონზე, რომელიც მთავრობას მომზადებული აქვს, თუმცა გარკვეულ მიზეზთა გამო ეკონომიკის მინისტრის მოადგილის ჩართვა ვერ მოხერხდა. დღეს ვისაუბრებთ ამ თემაზე, ეკატერინე მიქაბაძე იქნება ჩვენი სტუმარი და ვნახოთ, რას თავაზობს სახელმწიფო ინვესტორებს ინვესტიციებზე საუბრობთ და ამას უნდა შეუწყოს ხელი ცხადია ინვესტიციების მოზიდვას. ასევე ვისაუბრებთ თემებზე, რომლებიც დღევანდელიდან გამომდინარე ყველაზე აქტუალური იქნება ეკონომიკაში და გვექნება პირდაპირ ჩართვები ჟურნალისტების, რომლებიც ცხადია დღის განმავლობაში ეკონომიკის და ბიზნესის არ გამოგრჩება არც ერთი საინტერესო მიმართულება. ვნახოთ დღევანდელი საქმის კურსის ვიდეო ანონსი. კომერციული დავების ვიწრო სპეციალიზაციის კოლეგიამ 923 საქმის განხილვა დაასრულა. როგორია მიმართვიანობის სტატისტიკა და შედეგები თითქმის 10 თვის თავზე. მთავრობას კერძო სექტორთან თანამშრომლობის ახალი კანონმდებლობა მზად აქვს. რა იცვლება ინვესტორებისთვის? ეკონომიკის მინისტრის მოადგილე ჩაგვაყენებს საქმის კურსში. თემების და თან საინტერესო თემების დეფიციტს არ უჩევით, აუცილებლად უნდა უყუროთ დღევანდელი საქმის კურსის 3 საათიან გამოშვებას ბექა ბაციკაძესთან და დათო ჯალაღონიასთან ერთად, რა თქმა უნდა, საღამოს შევაჯამებთ დღის მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს სიახლეებით უკვე საქმის კურსის საღამოს გამოშვებაში მნიშვნელოვან საკითხებს. საქმიანი დილას პრინციპში ამით ვასრულებთ და აუცილებლად უნდა უყუროთ პირველ დღის განმავლობაში. ხვალ შევხვდებით ზუსტად 8-ზე. დროებით.